დილამ მშვიდობისა ყველას 5 მარტი გაზაფხული იკრებს და იკრებს ძალებს ყველას მოგესალმებით და BMG-ს გუნდიც იქოქება თქვენთვის რომ საქმიანი დილით დაიწყოს და მთელი დღის განმავლობაში საქმის კურსში ჩაგაყენოთ ბიზნესზე და ეკონომიკაზე მიმდინარე ამბებზე. თუმცა მანამდე კიდევ ერთხელ მუქარა შინაგან საქმეთა მინისტრისაგან შანტაჟი ეროვნული ბანკისგან ბრძოლა კაკებეშნიკური მეთოდებით მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე მოსმენა 4 საათზე მეტხანს გაგრძელდა და ძალიან ბევრი გზავნილიც ითქვა. TBC ბანკის დამფუძნებელი ეროვნული ბანკის პრეზიდენტს უნდობლობას უცხადებს მამუკა ხაზარაძემ კი საკომიტეტო მოსმენაზე, რომელიც პირველი ჩაშლილი მცდელობის შემდეგ შედგა, ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან შეხვედრას და საუბრის დეტალებს იხსენებს. ხაზარაძეს მოსმენის შემდეგ დეპუტატებმა ოპოზიციიდან ხელისუფლების გადადგომის საკითხიც დააყენეს. გვენეტაძე პარლამენტში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე ფრაქცია ევროპულმა საქართველომ დაიბარა. ახლა ჯერი კომიტეტის თავმჯდომარეზეა, რომელ დღეს მოიწვევს იგი ეროვნული ბანკის პრეზიდენტს. მამუკა ხაზარაძის მტკიცებით ბიზნესის მფლობელებს საქართველოში ბევრი რამ აქვს სათქმელი და ისინი ერთგვარი სტერეოტიპებით, ანგლებოდ სტერეოტიპით არიან შეპყრობილნი. უცხადია გუშინდელ შეხვედრასაც არ ჩაულია ანაკლიის სპორტის თემის გარეშე. ხაზარაძემ კაბალური უწოდა ხელშეკრულებას, რომელიც სახელმწიფოსთან არის დადებული ანაკლიის განვითარების კონსორციუმის მიერ. კომიტეტის ხდომის დასრულების შემდეგ მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ ვრცელი კომენტარი აღარ გააკეთეს და მხოლოდ ერთ კითხვაზე პასუხით შემოიფარგლენ. აპირებს თუ არა მამუკა ხაზარაძე პოლიტიკაში მოსვლას? იმაზე მეც რაც კომიტეტზე 4 საათის განმავლობაში ვისაუბრე, იმაზე მეტ კომენტარს ვერ გავაკეთებ. დიდი მადლობა. პოლიტიკაში გიხილავთ ბატონო. არა, პოლიტიკა ჩემი საქმე არ არის. TBC კი არის ქართული ეკონომიკის საკმაოდ დიდი და მნიშვნელოვანი ნაწილი, მაგრამ ნუ დაგვავიწყდება სხვა დეტალებიც მიმდინარე წლის იანვარ-თებერვალში, გასული წლის იანვარ-თებერვალთან შედარებით ნაერთი ბიუჯეტის, ანუ საუბარია სახელმწიფო და ადგილობრივი ბიუჯეტების გაერთიანებულ მაჩვენებლებზე საგადასახადო შემოსავლები 10%-ით, ანუ 150 მილიონი ლარით გაიზარდა. ჯამში საქმის კურსში რომ მძანდებოდეთ, თანხობრივად ყველაზე მაღალი ზრდა დამატებითი ღირებულების გადასახადშია 66 მილიონი ლარი, შემდეგ უკვე საშემოსავლო გადასახადი მოდის, პროცენტულად ყველაზე მეტად მოგების გადასახადიდან მიღებული შემოსავალი გაიზარდა 31%. შემცირდა იმპორტის და ქონების გადასახადიდან მიღებული შემოსავლები 5 მილიონი ლარით. ერთი პრივილეგირებული ბიზნესმენის მცდელობა პარლამენტის ტრიბუნიდან ჭორაობით იმუნიტეტის მოპოვების მეწერილებს არ უწევ. მე სათქმელს პირდაპირ ვეუბნები და პირში ყველას. მათ შორის იმ ხალხს, ვისთანაც საქმიანი ურთიერთობა. პრივილეგირებულობა ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს შანტა ბიზნესში. შანტაჟის ენით საუბარი საერთოდ საჯარო პოლიტიკიდან უნდა გაქრეს და მიუხედავად ამ შანტაჟის ენით საუბრისა, ყველას მოუწევს პასუხი აგოს როგორც თავის ვალდებულებებზე, ასევე სიტყვებზეც. ორშაბათს საღამოს საკომიტეტო მოსმენის 4 საათიანი ეთერის შემდეგ საღამოს 5 საათისთვის ვიცე-პრემიერმა და შინაგან საქმეთა მინისტრმა სწორედ ასეთი კომენტარი გააკეთა. ფაქტია, რომ პროცესები მხოლოდ იწყება და რაც ცვლილებებს მისცემს ის დასაბამს, ეს ყველაფერი უახლოეს მომავალში გამოჩნდება. ისიც ფაქტია და მე გარდაულად მეჩვენება, ამაზე გუშინ დილით ვისაუბრე, ცალკეული საკადრო, მათ შორის სტრუქტურული ცვლილებებიც. როდის უნდა ველოდოთ გიორგი გახარიას საკანონმდებლო ორგანოში მისვლას, რასაც იგი ადასტურებს, ჯერ არ ვიცით, თუმცა შანტაჟი გუშინ საკანონმდებლო ორგანოში რამდენჯერმე ახსენეს. რომან კაკულიას შემდეგ მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ შანტაჟში ეროვნული ბანკის პრეზიდენტი დაადანაშაულეს, რაზეც ეროვნულმა ბანკმა კომიტეტის ხდომის მიმდინარეობისას განცხადებით უპასუხა, რომ ასეც, ანუ შანტაჟს ადგილი არ ქონია.
ეგ არაფერი, მაგრამ ხაზარაძე თავის გამოსვლაში საუბრობდა სხვა დეტალებზე, რომელიც ეხებოდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს და მის ახალმოადგილეს პაპუნა ლეჟავას. ხაზარაძემ ღია და დაუფარავად განაცხადა, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მხრიდან ადგილი ჰქონდა ფაქტიურ აღიარებას პოლიტიკური ზეწოლისა და კობა გვენეტაძე ხაზარაძეს მის წინააღმდეგ სასამართლოში ჩივილს სთხოვდა. პატრა გადახვევა სასამართლოს ხსენებაზეა კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც თქვენთვის მაქვს და 2 წუთით მოგწყვეტ TBC-ს ამბებს. სოფლიო სამართლის პროექტის ჯგუფმა, ეს კი World Justice Project-ია, კანონის უზენაესობის ინდექსი გამოაქვეყნა გუშინ წინ, რომელიც ჩაიკარგა ბევრ სხვა თემებს შორის აი ამ ალიაკოთის გამო. მოკლედ ამ პროექტის დაკვლევის მიზანია დადგინდეს, რამდენად ამცირეს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში კანონის უზენაესობის დაცვა, კორუფციას და სიღარიბეს, ასევე რამდენად ზრდის ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დაცვას და საზოგადოების მიმართ მთავრობის ანგარიშვალდებულებას. მოკლედ საქართველოს აღნიშნულ რეიტინგში მსოფლიოს 126 ქვეყანას შორის, აბა თუ მიხვდებით რომელ ადგილს? დიახ, 51 ადგილს იკავებს. რაც გასული წლის შედეგებთან შედარებით 3 პოზიციით გაუარესებული შედეგია. თუმცა გასულ წელთან შედარებით რეიტინგს 8 ახალი ქვეყანა დაემატა, ესეც უნდა აღინიშნოს, კორექცია შეიძლება ამ მიმართებითაც იყო და საქართველოს სარეიტინგო ქულა, რომელიც 0-დან 1-მდე ითვლება, 0.71 მეასედია, რაც წინა წლის ანალოგიური მაჩვენებელია, თუმცა ჩამოუვარდება 2017 წლის სარეიტინგო ქულას. აღსანიშნავია, რომ აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონში, რომელშიც 13 ქვეყანა შედის, საქართველოს პირველი ადგილი უკავია. დაუბრუნდეთ TBC ბანკის და მისი აქციონერების თემას, რა ითქვა გუშინ ახალი და მნიშვნელოვანი, ცალსახად ბევრი რამ, იმდენად ბევრი, რომ შეიძლება რაღაცები ჩაიკარგოს კიდეც, თუმცა ჩვენ არ დაგვეკარგება და არც ვინმეს დაეკარგება ამაგი გუშინდელი ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილებისა, რამდენად ადეკვატური იყო კითხვები და შემდგომ უკვე პასუხები, აი ამაზე ცალსახად ღირს მსჯელობა. და მოდი დავიწყოთ იმით, რომ კომიტეტი შედგა და ესეთი წარმომადგენლობითი ეს უკვე ცალსახად კარგია და ირაკლი კოვზანაძეს მადლობა ამისთვის. არც მეპარებოდა ეჭვი ისევე როგორც კოლეგის კომიტეტზე იმძლავრა წინასხდომიდან ეროვნული ბანკის პრეზიდენტისგან დაშანტაჟებულმა რომან კაკულიამ და ეს კითხვა დასვა წეღან ჩანდაგერ ბატონო რომანი. ეხლა რა ვშვებით, როდის ვიწევთ კობა გვენეტაძეს და მის გუნდს, რათა ყველა დეტალი გაირკვესო. ეხლა გვენეტაძე არ ვიცი მივა თუ არა, არც ის ვიცი ძველ ჩვენებას მიაწვევა, ანუ გაუთქმელობას დეტალებისა საფინანსო სისტემის თუ ბანკის არ დაზიანების მოტივით, მაგრამ აი გახარია რამდენად შეძლებს როგორც ვიცე-პრემიერი ამ კითხვებზე პასუხის გაცემას, რაც კონკრეტულად ბანკს უკავშირდება. ეს ყველაფერი ალბათ უახლოეს მომავალში გამოჩნდება, მას შემდეგ, რაც გიორგი გახარიამ დაადასტურა, რომ იგი აპირებს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში მისვლას. კარგი, მოდი განსხვავებულ დეტალებს შევეხოთ, დაპირებულს, მთავარის დათქმით, რომ ფაქტია, ხაზარაძემ უკვე მთავრობის პარლამენტის რეგულატორის ბოსტანში ისროლა ქვები და ეხლა ოფიციოზის ჯერია უპასუხოს პირველად საჯარო დალაპარაკებულ უმსხვილეს ბიზნეს ჯგუფს და რას ნანობს მამუკა ხაზარაძე. თუმცა ვიდრე ამას მოვისმენთ, რას ნანობს ხაზარაძე, აღნიშნოთ ღირს საკითხი, რომელზეც ხაზარაძემ პასუხი გასცა ომეგა ჯგუფის დამფუძნებლის მეუღლეს, ასევე თანადამფუძნებელს თუ ავშთები, ქალბატონ ნატა ჩხეიძეს, რომელსაც დაუდასტურა, რომ არც ერთ ეტაპზე არავის მასთან ომეგას თემაზე არანაირი ზარი არც გაუკეთებია და შესაბამისად არც კომუნიკაციაში შესულა. ვალში არც ზაზა ოქუაშვილის მეუღლე დარჩა და ყოფილი პატრიოტი, უბრალოდ მოქმედი პატრიოტი, მაგრამ არაპატრიოტთა ალიანსის წევრი, ქალბატონ ჩხეიძე ადასტურებს, რომ მამუკა ხაზარაძეს უდასტურებს, რომ სრულიად ადეკვატურია, რაც მის, ანუ TBC-ს თავს ხდებაო. მაინც რას ნანობს ხაზარაძე, მოდი მოვუსმინოთ TBC-ს დამფუძნებელს. მე გეუბნებით, რომ ქართული ბიზნესი აი ამ სტერეოტიპით არის უკვე შეპყრობილი. სტერეოტიპი, იმიტომ რომ სათქმელი იცით რამდენია აქვს? ძალიან ბევრი აქვს სათქმელი რა. მაგრამ ოთახებში და ესე თქვათ, კულისებში უნდა მოხდეს გადაწყვეტილება რა. მე შეცდომა დაუში, პირდაპირ გეუბნებით, რომ ერთ-ერთ ესეთ შეხვედრაზე ვიყავით. შეცდომა დაუში, თქვენ იცით რა შეხვედრაზე ვსაუბრობ. ეს ხო წარმოუდგენელი შეხვედრა.
რომელსაც ვნანობ, მაგრამ იმ განწყობით მივედი, რომ იქნებ რაღაცა გადაწყვეტს. ამიტომ მოდით რა თვალებში უყუროთ ერთმანეთს და გულსველები ვიყოთ. აქ არ არის ლაპარაკი, მე ყველას პატივს ვქცევთ, არა ვარ აქ მოსული, რომ ან ოპოზიციის გული მოვიგო, ან პოზიციის გული მოვიგო. აქ მოვედი მე ქართველებთან, ადამიანებთან, რომელთაც გვინდა ხვალ ახალი ცხოვრება. უნდა არსებობდეს კანონი და ეს არ უნდა იყოს, რომ პროკურატურა გვაშანტაჟებდეს იმით, რა ქვია, პრესკონფერენციებით. მე მოუწოდებ, რომ სასწრაფოდ გამოვიდნენ, დაჯდნენ პარლამენტის ან არ ვიცი, პრეზიდენტ თქვა, რას ქვია ფულის გათეთრება. ამოიღონ კანონმდებლობა და ზუსტად თქვა, თუ ეს თაროზე შემოვიდება, მე პირობას გაძლევთ, რომ არ დავთმოთ ერთ წამით. გუშინ მამუკა ხაზარაძემ დაამტკიცა, რომ საკმაოდ ხშირი და ეხლა არ ვიცი რამდენად მჭიდრო, მაგრამ ხშირი ურთიერთობა ჰქონდა ბიზინა ივანიშვილთან, უკვე მორიგი ეპიზოდი გაჩნდა ბიზნესის და ხელისუფლების. ასევე ივანიშვილის როგორც არაფორმალური მმართველის ჩართულობისა პროცესებში დასტურად იმისა, რომ მისი და დიმიტრი კუმსიშვილის, ასევე მამუკა ხაზარაძის შეხვედრა ჰქვია. ამჯერად მორიგი შეხვედრის და ტრიოს განხილვის მთავარი თემა ბანკი რესპუბლიკას ნასყიდობა იყო. მოხდა შეხვედრა, ჩემი შეხვედრა ბატონ ბიძინასთან და კუმსიშვილთან მიმდინარე საკითხებზე. და იქ უბრალოდ ჩემი გულის ტკივილი გამოთქვი, რომ რატო ქართველებს არ გვეძლება საშუალება, რომ ესე თქვათ, გავფართოვდეთ და ვიყიდოთ. იქ საუბარში ითქვა, რომ და მე მინდა ძალიან ობიექტური ვიყო, რომ თქვა, რომ კი მეც ესე ვფიქრობ, ბატონ ბიძინამ დაადასტურა, რომ დიახ, მეც ესე ვფიქრობ, რომ ქართველებმა და ასე წარმატებულმა ბანკმა უნდა ესე თქვათ, გააკეთოს ეს გარიგება და უბრალოდ საუბარში წარმოვიდა იქნებ პროგრეს ბანკიც გეყიდათ. მე ვიცოდი, რომ ძალიან პატარა ეს ბანკი, მე ვიცოდი, რომ ესე თქვა არაფერი ამაში განსაკუთრებული არ ხდება. ჩვენ შევედით პროგრეს ბანკში, მალე მივიღეთ თანხმობა ეროვნული ბანკიდან. ჩვენმა მიმდევრებმა და Forbes-ის მკითხველმა იცის ჩემი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ, მე გულისხმობ რესპუბლიკას შეძენას TBC ბანკის მიერ, ეს ბიზნეს გადაწყვეტილება იყო, თუმცა ადრეც ვთვლიდი და ეხლაც ვამბობ, რომ ცალსახად ვუჭერდი მხარს და ვუჭერ მესამე სოლიდური მოთამაშის დამკვიდრებას მყარად ბაზარზე, TBC ბანკის და საქართველოს ბანკის მიღმა. მინდა გითხრათ, რომ ამის რეალური შანსი არსებობდა ჩინური ჰუალინგის შემოსვლითაც, თუმცა გუშინდელმა სამღამომ და საკომიტეტო მოსმენამ ამ კონკრეტულ მონაკვეთზე, ასე ვთქვათ, გასვლისას მე საკმაოდ დამამძიმა, რადგან არ არის არავისი საქმე გარდა ეროვნული ბანკისა, რომელიც თავად აფასებს რისკებს, თუ ვის ეძლევა უფლება შეიძინოს ან შეეზღუდოს ახალი ბანკის ყიდვის პროცესი და თუ TBC ბანკის შეზღუდვა და ესეთი რამ ფაქტია, რომ მოხდა ეროვნული მხრიდან შეეძინა რესპუბლიკა, ჩემი მოსაზრებით ეს იყო ცალსახად სწორი, თუმცა მე დღემდე არ ვიცი მოტივი, ისევე როგორც ცალსახად ამაზრზენია და არასწორია ეროვნული სწრაფი თანხმობა და შეცვლილი პოზიცია საპირისპიროზე. მეორე, ფაქტია ხაზარაძემ ამ თემაზე მიიღო ბიძინა ივანიშვილისგან კურთხევა, რომელიც შემდგომ ეროვნულმა ბანკმა სწრაფად შეცვალა უარყოფითი, მაგრამ სწორი პოზიცია TBC-ის მიერ სოციეტეს შეძენაზე. ეს ცალსახად გახდება ბიზნეს მედია საქართველოს მოკითხვის თემა რეგულატორთან მიმართებაში და მათ მოუწევთ მეტი დეტალები თქვან ამ საკითხთან დაკავშირებით. და ბოლოს მესამე ფაქტია, რომ კურთხევა შეეძინა ბანკი რესპუბლიკა, მოყვა კუმსიშვილის და ან თავად პროგრეს ბანკის ერთ-ერთი მოწილეს ბიძინა ივანიშვილის მოსაზრება პროგრეს ბანკის შეძენასთან დაკავშირებით, რომელიც თავის დროზე თბილისის მერის კახა კალაძის და ბიძინა ივანიშვილის მფლობელობაში გახდათ და ვარიანტად ყოველთვის განიხილებოდა როგორც ერთგვარად ქართულ ბანკის ჩამნაცვლებელი იმ შემთხვევაში, თუ ქართუსთან დაკავშირებული პრობლემები, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დროს იყო შექმნილი, გაგრძელდებოდა. გუშინ ამ თუ სხვა თემაზე და არ ვიცი ეს ითვლებოდა გახარიასგან შემოთვლილ პრივილეგიად თუ სხვა რამ, ერთგვარად მაინც არსებობდა ეს არასწორი და მახინჯი კომუნიკაციის რამდენიმე თვალსაჩინო მაგალითი, რომელთაც ვერავინ ვერ იტრაბახებს, რასაც განიცდის მამუკა ხაზარაძე, ვერც ბანკი, ვერც მისი აქციონერები და ვერც ამ შეხვედრის სხვა მონაწილენი, ხელისუფლების ყოფილი თუ მოქმედი წევრები. ბადრი ჯაფარიძემ კი გუშინ ჯიგარომ და ოქრომ 2008 წელი გაიხსენა და თქვა, რომ იმ პერიოდში ბანკებმა 800 მილიონი დაარეზერვეს
უამრავ კომპანიას ჩამოეწერა ვალიო, მაგრამ რატომღაც მხოლოდ 17 მილიონზე კეთდება აქცენტი. რამდენჯერმე ბოლო დროს ბადრი ჯაფარიძისგან მოვისმინე გულის ტკივილი და ესეთი კითხვები, რომ კი მაგრამ თქვენ კაი ხალხო, არ გახსოვთ რა სიტუაცია იყო 2008 წელს საქართველოში და მსოფლიოში პანტაპუნტით რომ სკდებოდნენ უმსხვილესი ბანკები. ესეთ კითხვას სვავს ბადრი საზოგადოების პარლამენტის წინაშე, ეხჩემო ბადრი. მე რასაც გუშინდელს ხდომას უყურებ, ეჭვი მაქვს რომ არა თუ Lehman Brothers-ის ან ირლანდიური ბანკის ან Bernstein-ის თუ სხვების პრობლემები, რომელმაც მთელი მსოფლიოში აზანზარა და კიღამ ამოაყირავა და ჩვენ მაინც მოვახერხეთ ამ პერიოდში საქართველოს ფულის წამოღება სახის შენარჩუნებაც. იდეაში ახლა რა უყურებ, არა უშავს რა ტანზეც ვართ, ტანით შევინარჩუნეთ, ასე რომ კითხვას იმაზე ეკინო დავსვავთ, რატომ არ ახსოვთ. გუშინდელი საკომიტეტო მოსმენების შემდეგ მე კიდევ ერთხელ მიმყარდება მოსაზრება, რომ უმრავლესობის მეხსიერება იმაზე მილევადია, ვიდრე რა გითხრა, სილქნეთის გადახვევის რეჟიმია. ხაზარაძე კი კითხვას სვამს, რა მოხდება მაშინ, თუ მომავალ წლებში ვინმე არასამართლიანად ჩათვლის მაგალითად და მან მკეთრად გააკრიტიკა ეს მიმართულება სესხების განულების აქციას. თუმცა ისიც ფაქტია, რომ მამუკა არ უყურებს მინიმუმ სიმპათიით ბიძინა ივანიშვილის ბოლო პოლიტიკურ პროექტს. დიახ, ეს პოლიტიკური პროექტია და გუშინდელი სხდომიდან ცალსახად შეიძლება დაისვას სტოლობის ნიშანი, რომ ეს არის ომი თბილისის და ბიძინა ივანიშვილის შორის. მამუკა ხაზარაძეს როგორც ამ გუნდის ლიდერის და ბიძინა ივანიშვილის შორის. რაც შეეხება გიორგი გახარიას, მასთანაც მსგავსად მთავრობისა მხოლოდ ერთი შეკითხვა მაქვს და იმედია მომეცემა ამაზე საუბრის საშუალება ბატონ ვიცე-პრემიერთან და ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. რატომ არის პრივილეგირებული მამუკა ხაზარაძე როგორც პრივილეგირებული ბიზნესმენი? მე გეუბნები რომ ქართული ბიზნესი აი ამ სტერეოტიპით არის უკვე შეპყრობილი. სტერეოტიპი, იმიტომ რომ სათქმელი იცით რამდენია აქვს? ძალიან ბევრი აქვს სათქმელი რა. მაგრამ ოთახებში და ესე თქვათ კულისებში უნდა მოხდეს გადაწყვეტილება რა. ეს ის ნაწილია, სადაც ცალსახად რთული არ დაეთანხმო ხაზარაძეს, თუმცა არ დაეთანხმო ფაქტში, ანუ მოცემულობაში, რომ ბიზნესი იყო და არის ჩუმად და ეს სტერეოტიპული გახდა. ოღონდ ბიზნესი ამგვარი მახინჯი სტერეოტიპების ჩამოყალიბებაზე რეაგირებს და მოქმედებს და მას ეს ყველაფერი უყალიბდება, მათ შორის აი ესეთი პრივატული შეხვედრების გადაწყვეტილებების მიღებთან და აღმოჩნდა რომ ეს ყველაფერი საკმაოდ ხშირ და საქმიანი ურთიერთობები ახლდა ამას ყველაფერს. ეს არის რეალობა. გარდა იმისა, რომ გუშინ მორიგი გორდიას კვანძი გაიხსნა, ან გნებავთ პანდორას ყუთი გახსნილია, ერთს გეტყვით. სანახაობა კი იქნება საუცხოო, მაგრამ ნამდვილად არ არის პოპკორნის მომარაგების დრო. ზოგადად ჩვენ ყველამ საკმაოდ დიდი დრო დავკარგეთ ამ სანახაობების შემხედვარე. სანახაობებით ნეტარებაში მყოფებმა დავკარგეთ მთავარი დრო და რესურსი. დრო და რესურსი გამختارიყავით უკეთესები და უფრო მდიდრები, უფრო თანმიმდევრულები, კრიტიკულები და მომთხოვნები, როგორც ცივილიზებულ და ნორმალურ საზოგადოებას ეკადრება. ეხლა გვაქვს კიდევ ერთი შანსი, რომ 2019 წელს ყოველგვარი არჩევნების წლის გარეშე დავამტკიცოთ, რომ გვაქვს ანალიზის და სწორი გადაწყვეტილებების მიღების უნარი. მივიღოთ და მოვითხოვოთ უკეთესი სამართლიანი გადაწყვეტილებები, სრული გამჭირვალობა, რადგან როგორც გითხარით, პანდორას ყუთი გახსნილია და იქიდან ვინძლო კიდევ ბევრი ამბები და უმისამართო სახელობითი გზავნილები წამოვა. აგერ ერთი მინდა კიდე გითხრათ მძიმე შედეგთან დაკავშირებით, რომელიც მომიმკეთ ჩვენი არასწორი დამოკიდებულებების და გადაწყვეტილებების გამო, თემა ჩვენს ერთ-ერთ უმთავრეს მიმართულებას და ეკონომიკის უმთავრეს დონორს, ტურიზმს ეხება. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით 2019 წლის თებერვალში 2018 წლის თებერვალთან შედარებით საქართველოში განხორციელებული ვიზიტების რაოდენობა 0.4% დაეცა. თებერვალში საქართველოში საზღვარი 469,545 ჯერ გადმოკვეთეს და ტურიზმის ადმინისტრაციის ინფორმაციით ეს შემცირება სომხეთი, თურქეთიდან და ირანიდან ვიზიტორების
ნაკადების ვარდნას უკავშირდება. რაც შეეხება ტურისტების, ანუ მათ რაოდენობას, ვინც საქართველოში 24 საათზე მეტი ხნის განმავლობაში დარჩა, ის 5%-ით არის გაზრდილი. 2018 წლის თებერვალში 235,000 ტურისტი შემოვიდა, ხოლო წელს 247,000. აზერბაიჯანი ამ სიტუაციაში და ეხა უკვე გრაფიკა წამოვა ახალი არის 83,051. მოკლედ ეს რიცხვი უცვლელია. უცვლელია ასევე არა სომხეთთან დაკავშირებით, როგორც მოგახსენეთ, არის კლება 70,000 ტურისტზე არის საუბარი და ეს არის 10%-იანი კლება. რუსეთი 79,000 და ზრდა არის თითქმის 15%-იანი. თურქეთი კლება არის 61%-იანი. არა, თურქეთი არის 61,000 და კლება არის თითქმის 20%-იანი. უკრაინა 10,122 და ეს არის 13%. ირანი 7,559 ვიზიტი, კლება წინა წელთან 48%, ისრაელი 7,153, ზრდა თითქმის 200%-იანი და ასევე პოზიტიური ზრდა არის ინდოეთიდან, ფილიპინებიდან და ყაზახეთიდან. სხდომის მიმდინარეობისას ხაზარაძეს მიერ დაკითხვისას უკვე ხსენებულ თემაზე, რომელიც გიორგი გახარიასგან მუხარის შემცველი წერილის არსებობას მიანიშნებდა, უმალ წამოყო თავი პროკურატურამ და TBC ბანკის დამფუძნებელი მამუკა ხაზარაძე გამოიკითხებაო და როდესაც პროცესუალურად დაადასტურებს მის ბრალდებას მუხარაზე, შესაბამისი სამართლებრივი რეაგირებას მოხდებაო. ასეთი რამ განაცხადეს პროკურატურაში BMG-ისთვის, ოღონდ აქამდე სად იყვნენ დალოცულები, მარტის დადგომას ელოდებოდნენ თუ რას, მე მთლად კარგად ვერ გავიგე. წინა ხელისუფლების დროს გაგვაფორმებინეს პრაქტიკულად კაბალური ხელშეკრულება, ამის შესახებ ხაზარაძემ განაცხადა და იქვე გაირკვა და ნათელი მოეფინა ანაკლიასთან დაკავშირებული ბიზნეს გარიგების კიდევ ერთ დეტალს. ანაკლიის პორტი აშენებიდან 50 წელიწადში სახელმწიფოს 100%-ით საკუთრებაში დაუბრუნდება. ასეთია შეთანხმება ანაკლია დეველოპმენტს და სახელმწიფოს შორის. გუშინდელ საკომიტეტო მოსმენას უსმენდა და უყურებდა ყველა. შეფასებებსაც ბევრი არ მორიდებია და საერთაშორისო სავაჭრო პალატის თავმჯდომარემ თქვა, რომ მამუკა ხაზარაძემ დათმო თავისი ბიზნეს ინტერესები, რომ გაეწმინდა თავისი რეპუტაცია. რადგან თუ არა ვინმეს რეპუტაცია საფრთხის წინაშე, ეს უკვე სხვა ამბავი და სხვა თემაა. ხო, მართლა გუშინ მამუკა ხაზარაძემ ფაქტიურად უმნიშვნელოვანესი განცხადება გააკეთა. მე ვიტყოდი, არ ვიცი, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ვალების განულების პროგრამასთან დაკავშირებით, რომელიც ეს უკვე პირადად ჩემი ეწვია. ნაწილია იმ პერიოდში შემდგარი საკმაოდ დაძაბული კომუნიკაციისა და ურთიერთობისა, რომელიც TBC-ს ჩამოუყალიბდა მოქმედ ხელისუფლებასთან, გულისხმობ პერიპეტიებს და დროს საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის პერიოდში. 27 წლის არსებობის ისტორიაში ჩვენ ასეთი შემოტევის ობიექტი არასდროს ყოფილვართ და იქვე ვალების განულებაზე ამბობს, რომ 1,5 მილიარდი ჩამოწერაზე პორტფელის გაუმჟღავნებელ მოცულობასა და ეროვნული ბანკის პასუხისმგებლობაზე მიანიშნებს პირდაპირ და ცალსახად. მამუკა ხაზარაძის თქმით, ამ кейსში ბანკების წილი მხოლოდ 20%-ია, TBC-ის წილი კი 6%-ია და მან ჭარბოალიანობაში ბანკების უსაფუძვლო დადანაშაულებასა და დისკრედიტაციაზე ისაუბრა, როცა რეგულირების არარსებობის პირობებში 300-500%-იანი ცესხები გაიცემოდა. ჭარბოალიანობა ძირითადად კანონის არარსებობამ და არასაბანკო სექტორმა განაპირობა და საბანკო სექტორი იძულებული გახდა ამ სეგმენტში თავადაც ჩართულიყო. ამბობს ხაზარაძე, რითაც პირდაპირ და არაპირდაპირაც ამ თემაში ხელისუფლების და რეგულატორის დაბალ კომპეტენციაზე მიუთითებს. ეგ რა არის, მეგობრებო? მე გუშინ საკომიტეტო დარბაზში დამსწრეთა უმრავლესობის იმდენად სერიოზული და რა გითხრათ, კითხვები ვნახე სერიოზული ხარ, რა თქმა უნდა, ხუმრობით, რომ უბრალოდ ამას ალბათ ცალკე გადაცემას მიუძღვნენ. თუმცა ვიდრე ამ თემას გადაცემას მიუძღვნენ, მე მგონი და ეჭვი მაქვს, რომ ჯობს ამაზე დღევანდელ სტუმრებთან ერთად ვისაუბრო, რომლებიც ემზადებიან საქმიანი დილის ეთერში შემოსასვლელად, ჩვენთან იქნებიან სტუმრები, ექსპერტებიც, პოლიტიკოსებიც, იურისტებიც, ყველანი
და ხვალიდან უკვე მოვიკითხავთ კონკრეტულ ბიზნესმენებსაც. იმედია ისინიც შემოვერთებიან ამ ფერხულს, რასაც ამ ყველაფრის მოკითხვა ჰქვია. კარგი, მადლობა, ეს იყო ჩემი დღევანდელი მიმოხილვა, ეს არ იყო ედიტორიალი, ედიტორიალისთვის ვემზადებით. გუშინ რომ კიდევ დამატებით ედიტორიალი გამეკეთებინა Forbes-ის სახელი და არ იქნებოდა სწორი. იმდენად ბევრი ინფორმაცია წამოვიდა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტიდან, რომ ესეც ჩაიკარგებოდა, თუმცა ედიტორიალი შეინარჩუნებს თავის უნიკალურობას და მიმართებას, ამასაც სავარაუდოდ პარასკევამდე გეტყვით. ანა ლაპიაშვილი ჩვენთან ერთად არის, დილომშვიდობის ანა. დილომშვიდობის გიორგი, რა თქმა უნდა ედიტორიალსაც დავუდები, მაგრამ ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისთვის მადლობა და იმის გათვალისწინებით, რომ ამ თემებს ჩვენ კიდევ მიუბრუნდებით, ის გადარჩენია, რომ საქმელი დილის მაყურებელს ამ თემის გარშემო მისცეთ ზედოზირებულად ინფორმირებული მაყურებლის სხვა სიახლეებითაც მომარაგებაზე ვისწრებო, თუმცა არაფრით არ შემიძლია დავთმო შესაძლებლობა იმის აღსანიშნად, რომ გარეშე თუ გუშინდელი 4 საათზე მეტხანს გაგრძელებული შეხვედრა პარლამენტში იყო ძალიან საინტერესო. უდაოდ აზარტული და მნიშვნელოვანი. შესაძლოა ბევრმა თემამ რამდენიმე დღე ერთმანეთი გადაფაროს კიდეც, თუმცა გამოსვლა, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში შედგა, რომელიც არამხოლოდ ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით იქნება სახელმწიფო, ფიქრობ, საკანონმდებლო ორგანოთვისაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიის შემადგენელი ნაწილი. და რაც შეეხება სხვა სიახლეებს. რადგან ტურიზმზეც დავიწყეთ საუბარი და შენც ახსენე გარკვეული ინფორმაცია, მოდი მეც ამით გავაგრძელებ. თებერვალში საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობა მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ევროკავშირის ქვეყნებიდან. ეს საერთო სტატისტიკიდან აღებული ინფორმაცია და როგორც აღმოჩნდა, მაგალითად ლატვიიდან ზრდა ჰქონდა 111%-ზე მეტი. სლოვაკეთიდან ზრდა 84.8% იყო, პოლონეთიდან 76.7%, ლიეტუვიდან 46.1% და ჩეხეთიდან თითქმის 42%. იტალიიდან ზრდა 35%-მდე შეადგინა. განსაკუთრებული ზრდა კი იყო ისრაელიდან, როგორც აღინიშნა უკვე თითქმის 200%-იანი, ჩინეთიდან 52%-იანი ზრდა დაფიქსირდა და საუდის არაბეთიდან 48.6%. იანვარში საერთაშორისო მოგზაურობიდან შემოსავალმა 8 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. წინასწარი მონაცემებით, ყოველ შემთხვევაში 2019 წლის იანვარში შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოში იყო 164 მილიონ 500.000 დოლარის ტოლი. ზრდა ამ ნაწილში თუ თანხებს შევადარებთ, მაგალითად შარშანდელს აღმოჩნდება, რომ 5%-იანია. ეს 8 მილიონით მეტია სწორედ წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. ტურიზმის წილი მთლიანში და პროდუქტში 2018 წლის პირველ მესამე კვარტალს თუ დავაჯამებთ, იყო 7.6%. ზრდა წინა წელს იმის წინა წელთან იყო 19%-იანი. კომუნალური გადასახადები საკმაოდ მაღალია, ვითხოვთ შეღავათებს ამ მიმართულებით. ეს უკვე საოჯახო ტიპის სასტუმროების მფლობელმა საოჯახო სასტუმროებში არსებულ გამოწვევებთან დაკავშირებით საუბრისას განაცხადა. ის ამბობს, რომ თბილისში 20 ადგილიან საოჯახო სასტუმროს ფლობს და მისთვის მთავარი გამოწვევა კომუნალური გადასახადებია, რაც მძიმე ტვირთად აწვება ბიზნესს, რომელიც სწორედ ტურიზმისათვის არის მნიშვნელოვანი. დადებითად შეფასდა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინიციატივა საოჯახო სასტუმროების წარმომადგენლებთან შეხვედრასთან დაკავშირებით და აღენიშნა, რომ აუცილებელია სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა, რაც ტრენინგებსა და ინფორმაციულ მხარდაჭერას გულისხმობს. ამავე დროს მომსახურების დონის ამაღლება რჩება მთავარ გამოწვევად, ამბობს ეროვნული ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქრუიშვილი, რომელიც გუშინ უკვე შეხვდა საოჯახო ტიპის სასტუმროების წარმომადგენლებს. მისი თქმით, ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას აქვს სამოქმედო გეგმა, რაც ტურიზმის სფეროში დასაქმებული 1500 ადამიანის გადამზადებას გულისხმობს. საოჯახო სასტუმროებთან ერთად განიხილება, როგორ შეიძლება ერთიანი ძალისხმევი ტურიზმის სექტორის განვითარებაზე მუშაობა რეგიონებში და არა მხოლოდ რეგიონებში მეტი სამუშაო ადგილის შექმნა და ეს იმას ნიშნავს, რომ თითოეულ ოჯახს ექნება მეტი შემოსავალი, აღნიშნავს ქრუიშვილი. ღვინის ტურიზმის ობიექტების ელექტრონულ ბაზას პროექტი ღვინის გზა ფარგლებში 2018 წელს 41 ახალი ობიექტი შეემატა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით ამ დროისთვის სულ 165 ბენეფიციარი ჰყავს პროექტს, რომლის ფარგლებშიც რეკომენდირებული მარნების და მიმართულებების მინიშნებისა და სახელობითი დაფებია გამოყენებული. ღვინის გზის პროექტის პირველი ეტაპი 2012 წელს არის დაწყებული.
ამასობაში ფოთში საკრებულოს რიგით მეხუთე სხდომაზე საკმაოდ ხმაურიანი ბრალდებები ისმოდა. ერთ-ერთი განსახილველი საკითხი კი სწორედ ფოთის ეკონომიკური განვითარების და ტურიზმის სამსახურის გაუქმება გახდა, რომელიც ქალაქში ტურიზმის განვითარებას და ინვესტორების მოზიდვაზე იყო პასუხისმგებელი. MS News-ის კითხვაზე თუ სად წავიდოდა ის 4 ადამიანი, რომელთაგანაც სწორედ ეს სამსახური შედგებოდა, მერის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში განმარტავდნენ, რომ მარტის დასაწყისისათვის ეს ინფორმაცია საბოლოოდ გაირკვევა და რომელ სამსახურში მოხდება მათი გადაყვანა, ამას საზოგადოება გაიგებს, თუმცა აღენიშნა ისიც, რომ მშენებლობის სამსახური შეიქმნება, იქნება ახალი განყოფილება და შესაძლოა და არ არის გამორიცხული, რომ მათი დასაქმება ამ მიმართულებით მოხდეს. თამბაქოს ნაწარმი ერთ წელიწადში 32.7%-ით არის გაძვირებული, პური და პურ პროდუქტები 10.2%-ით. ასევე ერთ წელში ჯანმრთელობის დაცვაზე ფასები მომატებულია 3.4%-ით, რაც შეეხება ტრანსპორტს, ამ ჯგუფში ფასების 2%-იანი მატება დაფიქსირდა, რაც წლიურ ინფლაციაზე 25% პუნქტით აისახა. ფასები გაიზარდა პირადი სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაციაზეც 3.4%-ით და სატრანსპორტო მომსახურებაზე 1.2%-ით. განახლებული მონაცემები საქსეთმა გუშინ გამოაქვეყნა. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების საგადასახადო შემოწმებისას გამოყენებული უნდა იყოს საერთო სასამართლოების მიერ დადგენილი პრაქტიკა, ამბობს ბიზნეს ომბუდსმენი შემოსავლების სამსახურის მისამართით. ირაკლი ლექვინაძის აპარატის განცხადებით, საქართველოს მიკროსაფინანსო ასოციაცია მიმართა, როგორც ფინანსური სექტორის წარმომადგენლები აღნიშნავენ, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები არარეზიდენტებისაგან ფინანსურ სახსრებს იღებენ, რომელსაც შემდეგ ათავსებენ რეზიდენტ საბანკო დაწესებულებებში, საიდანაც იმავდროულად სესხს იღებენ. ფრანგული კომპანია სისტრა თბილისის მერიას ორ თვეში წარუდგენს ავტობუსების ახალ სამარშრუტო სქემას, რომლის ეტაპობრივ განხორციელებასაც დაახლოებით 1 წელი დასჭირდება. სისტრამ ახალი სამარშრუტო სქემის კვლევა თბილისის მერის და ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკის ერთობლივი დაფინანსებით გასული წლის გაზაფხულზე დაიწყო. დედაქალაქის მერის ინფორმაციით, დღეისთვის უკვე შესწავლილია თბილისის თითოეული უბნიდან მგზავრთა გადაადგილების ძირითადი მიმართულებები და ამჟამად მასზე დაყრდნობით არსებული მარშრუტების დახვეწა და ახალი მარშრუტების განსაზღვრაზე მიმდინარეობს მუშაობა. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. 5 მარტის ამინდის პროგნოზი გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის და მათი ინფორმაციით დღეს ამინდი მთელი საქართველოს მასშტაბით განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასებით საქართველოში, უმეტესად მცირე მოღრუბლობაა მოსალოდნელი და უნალეგოდ. იქროლებს ზუსტი ქარი. სოხუმში მაგალითად 15 გრადუსი იქნება, ბათუმში 18 გრადუსამდე გათბება უკვე ჰაერი, ისევ როგორც ქობულეთში. ქუთაისში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 17 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 18 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ანაკლიაში ჰაერი 17 გრადუსამდე გათბება და ოზურგეთში 16 გრადუსი დაფიქსირდება. ონში 8 გრადუსია ნავარაუდევი, გორში 15, ცხინვალსა და მარნეულში 14 გრადუსი იქნება, რუსთავში 15 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ახალციხეში 10 გრადუსი დაფიქსირდება. ბორჯომშიც 10 გრადუსია ნავარაუდევი, ბაკურიანში მაქსიმალური ტემპერატურა 4 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 3 გრადუსამდე გათბება ჰაერი და სტეფანწმინდაში ისევ 0 გრადუსია მოსალოდნელი. თელავში უნალექოთ ჩაივრის დღე და 15 გრადუსი იქნება და დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში უმეტესად მცირე მოღრუბლობა იქნება, თუმცა უნალექოთ ჩაივრის დღეს ზუსტი ქარი იქროლებს მხოლოდ და 15 გრადუსია დედაქალაქში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი. ახლო იარა, ანამ ეს ლოკაციები მეტნაკლებად პირდაპირ დაუსახელებია, მაგრამ რაღაცა ერთ ამბავს მის მოგიყვები და ალვანიდან თუშეთის სოფელ ომალომდე
ვიწრო ლიანდაგიანი რკინიგზის მშენებლობას თუშეთის სივრცის ტერიტორიული მოწყობის გეგმა ითვალისწინებს, რომელიც თუშეთის განვითარებისთვის მთავარი სახელმძღვანელო დოკუმენტი იქნება. სხვადასხვა პროექტის ავტორი გია აბულაძე თის ამბებთან ექსკლუზიურ ინტერვიუში ამბობს, რომ ომალომდე ვიწრო ლიანდაგიანი რკინიგზის მშენებლობის საპროექტო იდეას თუშეთში მთელი წლის განმავლობაში გარანტირებული მიმოსვლისთვის აქვს უდიდესი მნიშვნელობა. გია აბულაძის თქმით, თუშეთთან დამაკავშირებელი ერთადერთი სამანქანო გზა ტექნიკურ ნორმატივებთან ვერც ერთ სტანდარტს ვერ აკმაყოფილებს. შედეგად აქ კიდევ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ გეგმა ასევე ითვალისწინებს პანკისი თუშეთის გზის ბირკიანი კოკლათას მშენებლობასაც. დოკუმენტში ნათქვამია, რომ ამ გზის მშენებლობით შეიკრება წრე, ახმეტა, ფშაველი, აბანოს უღელტეხილი, ომალო, კოკლათი, ბირკიანი და ახმეტა. ამას ყველაფერს ფონად უჩაკორძაიას კუკუშკას სიმღერა არაჩვეულებრივი უჩასი უნდა გასძოლოდა. მოკლედ ასეა, კუკუშკა თუშეთამდე ალვანიდან ომალომდე შესაძლოა ვიწრო რკინიგზა აშენდეს და შესაბამისად ამაზეც ვიზაუბრებ ყველაფერზე უკვე რეკლამის შემდეგ. პირველი მარტიდან ტაქსებზე ვაუჩერების გაცემა, რომელიც შეღებისათვის და ინტერიერის ქიმიური წმენდისთვის იქნება განკუთვნილი, უკვე დაიწყო. სექტემბრამდე ყველა ტაქსს თბილისში თეთრი ფერი უნდა ჰქონდეს. სფეროში დასაქმებულებს ახალი გამოწვევა აქვთ. მთავრობა ადგილობრივით და ცენტრალურიც კონკრეტულ შეთავაზებებს აკეთებს, მაგალითად, მემსახურების სააგენტოში სარეგისტრაციო მოწმობები უფასოდ გაიცემა, თუმცა რამდენად საკმარისი არსებული შეღავათები და რა ხარჯებთან არის დაკავშირებული ამ მოთხოვნებზე მორგება, რომელიც თბილისის მერიამ განსაზღვრა, ამას ლონგურაშვილი არ ყოფდა და რამდენიმე ამ სფეროში შესაბამისად დასაქმებული ადამიანის აზრიც მოიკითხა. მოდით ნახოთ სიუჟეტი. 2019 წლის ოქტომბრიდან თბილისში A და B კატეგორიის ტაქსები იმოძრავებს. მოდით ჩავშალოთ კატეგორიებად. A კატეგორიის ტაქსის სტანდარტული მონაცემებია თეთრი ფერი, უნდა იყოს ტექნიკური ინსპექტირების მქონე, აუცილებელია იყოს მარცხენასაჭიანი, ხუთკარიანი და ტაქსის აღნიშნული თეთრი ფერის მანათობელი ნიშნით, მასზე დატანილი წარწერით ტაქსი თბილისი. რაც შეეხება B კატეგორიას, B კატეგორიის ტაქსის მძღოლებს არ მოეთხოვებათ ავტომობილის თეთრფერად გადაღება და ისინი კლიენტებს მოემსახურებიან მხოლოდ ტაქსის აპლიკაციის სერვისის მეშვეობით. მოგეხსენებათ კახა კალაძის გადაწყვეტილებით ლიცენზირებულმა ტაქსის მძღოლებმა, რომლებსაც სურთ, რომ ქუჩაში დამოუკიდებლად ოპერატორების გარეშე ტაქსის მანიშნებლის დახმარებით აიყვანონ მგზავრები, 2019 წლის 10 აგვისტომდე ავტომობილები თეთრად უნდა გადაღებონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი სანებართო პირობის დარღვევისთვის დაჯარიმდებიან. იმისთვის, რომ ჯარიმა თავიდან იყოს აცილებული, ამისთვის მოქალაქეები, რომელთაც აქვთ ტაქსის ლიცენზია და ავტომობილის ფერს შეცვლიან, შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში სარეგისტრაციო მოწმობის განახლებას საფასურის გადახდის გარეშე შეძლებენ. ავტომობილის ფერის შეცვლის შემდეგ მოქალაქემ მოწმობა მომსახურების სააგენტოში უნდა წარადგინოს. ამასთან მფლობელობაში არსებული სატრანსპორტო საშუალება, პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია და ტაქსის ლიცენზია. თეთრად ავტომობილის გადაღების საბოლოო ვადა 10 აგვისტომდეა, საათი ამუშავებულია, თუმცა ტაქსის მძღოლები ყველაფრის მიუხედავად არ ჩქარობენ. ნაწილი არც აპირებს გადაღებას ურჩევნია გაყიდოს კუთვნილი ავტომობილი და არიან ისეთებიც, რომლებიც B კატეგორიას მიანიჭებენ უპირატესობას. შესაბამისად, ავტომობილის გადაღება არ გახდება საჭირო. რატო უნდა შეღვებო მშვენიერი მანქანა რა აქვს დასაც უნიხლა ამას. თავარია კომფორტი იყოს და სისუფთავე, ხო? ფერს რა მნიშვნელობა აქვს? რო აიწეხეს თეთრი, რატო უნდა შეღვებო ეს მანქანა თეთრად მაგალითად მე. და იმ შემთხვევაში რომ დაჯარიმდებით თუ არ გადაღებავთ, რას აპირებთ? მე რო არ შევღებამ და 100 და 100.000 არ შევღებავს, ვერ მოთხოვს ვერავინ. არა. და რას აპირებთ? ისევე შემუშაობას. და იმ შემთხვევაში რომ დაჯარიმდებით? მე გამოძახებებს. ანუ B კატეგორიას. B კატეგორია დიახ. ჯერ აპლიკაციით მუშაობ. და ნახოთ მე როგორი სიტუაცია იქნება. შეიძლება გადავღებო. რაზეა ეს დამოკიდებული? აი მოთხოვნაზე, აპლიკაციით თუ ვერ ვიმუშავებ, გადავღებო შენექს. ანუ B კატეგორიით თუ მეტი გამოძახება გქონდა და გიღირდეთ, დარჩებით B კატეგორიაში. რა თქმა უნდა. რომ დავებოდა თეთრი ფერი, თეთრ ფერს ვიყიდი.
ტაქსის მძღოლების ნაწილი არ გეგმავს ავტომობილის გადაღებას იმ ფონზეც კი, როცა ტაქსების თეთრად გადასაღებად განკუთვნილი 700 ლარიანი ვაუჩერის გაცემა 1 მარტიდან დაიწყო. ვაუჩერს სარეკლამო კომპანია ალმა გასცემს. სწორედ ამ კომპანიამ გაიმარჯვა ქონების მართვის სააგენტოს მიერ გამოცხადებულ ელექტრონულ აუქციონში. პირველი არის საჭირო სურვილი. თვითონ გაყიდოს რეკლამა და თვითონ გათვალოს თავისი ბიუჯეტი ამ რეკლამის შემოსავლით. თუ მივიდეს კომპანია ალმასთან, თუ გადაწყვეტოს რომ მივიდეს კომპანიასთან, რომელიც არის ამ შემთხვევაში შესრულებელი და ვაუჩერის გადამცემი, უნდა აკმაყოფილებდეს შემდეგ ნორმებს. ანუ უნდა იყოს მარცხენასაჭიანი აუცილებლად, უნდა გაიაროს გავლილი კონდეს ტესტირება, დათვალიერება და ამის შემდგომ შეუძლია მიაკითხოს გამოცხადებულ ლოკაციებზე. თბილისში რამდენიმე გამოცხადდა უკვე, თუმცა შეუძლიათ კიდე დაამატონ იქიდან გამომდინარე რა ნაკადი იქნება მისვლელი. ასეთი ტიპის სატრანსპორტო საშუალებებს მომსახურების სააგენტო უფასოდ შეუძლის სარეგისტრაციო მოწვევის. გარდა ამ პირებისა, ვინც მერის ვაუჩერის გამოყენებით შეცვლიან ფერს, მომსახურების სააგენტო ასევე უფასოდ შეუძლის ყველა იმ კატეგორიის ტაქსის სატრანსპორტო საშუალებას, სარეგისტრაციო მოწვევას, რომლებიც თავიანთი ხარჯებით, თავიანთი საშუალებით მოახდენენ ტაქსის თეთრ ფერად შეღებვას. 700 ლარიანი ვაუჩერი ეკუთვნით იმ ტაქსის მძღოლებს, რომლებმაც ტაქსის მართვის ლიცენზია აიღეს 2018 წლის 11 ოქტომბრამდე. ასეთი ტაქსის მძღოლების რაოდენობა დაახლოებით 17000-ზე მეტია. მათ მცირე ნაწილს უკვე ჰყავს თეთრი ფერის ავტომობილი. 700 ლარიანი ვაუჩერი კომპანია ალმასგან 15000-მდე ტაქსის მძღოლმა უნდა მიიღოს. დამატებითი ინფორმაციის მიღება კი შესაძლებელია მომსახურების სააგენტოს ცხელხაზზე 241 91 91. შეიძლება რეალურად დედაქალაქში საზოგადოებრივ ტრანსპორტსა და ტაქსებზე 2 წლით რეკლამის განთავსების უფლება კომპანია ალმამ აუქციონში გამარჯვების შედეგად მოიპოვა. ჩვენ ამაზე ბევრი ვისაუბრეთ. შეღებისა და ინტერიერის წმენდის ვაუჩერით სარგებლობის უფლება აქვთ იმ მძღოლებს, რომლებმაც ტაქსით მომსახურების ნებართვა 2018 წლის 10 ოქტომბრის ჩათვლით აიღეს. გამარჯვებული კომპანია ტაქსებზე რეკლამის განთავსების სანაცვლოდ ლიცენზირებული ტაქსის მფლობელებს გადაღებისა და ქიმწმენდის ვაუჩერებს გადასცემს. ეს პროცესი დაწყებულია. როგორ მიმდინარეობს პროცესი და თანავე ამ პროცესის დეტალებზე ლადულ ომსაძე გვესაუბრება, იგი კომპანია ალმას იურიდიული სამსახურის უფროსი. ლადულ ომშტებს. მოგესალმებით. იყო თუ არა უკვე მომართვიანობა, რამდენიმე დღეა რაც რეალურად ვაუჩერების გაცემა დაიწყო, რომლის საფუძველზე შეუძლიათ ტაქსის მძღოლებს რომ საკუთარი ავტომობილები გადაღებონ. დიახ, პროცესი დაიწყო 2019 წლის 1 მარტს, ანუ რეალურად 2 სამუშაო დღე იყო ამ პროცესისა. მომართვიანება უკვე დაფიქსირდა და რო გითხრათ, უკვე 20-ზე მეტი ვაუჩერიც იქნა გაცემული, მათ შორის გაცემული იქნა როგორც სატრანსპორტო საშუალების თეთრადღების მომსახურების ანაზღაურების ვაუჩერები, ანუ ეგრეთ წოდებული ვაუჩერი ნომერი 1, ასევე გაცემული იქნა რამდენიმე ერთეული სალონის ქიმწმენდის ანაზღაურების საგარანტიო წერილები, ანუ ვაუჩერი ნომერი 2. პრობელოდებით, რომ პროცესი კიდევ უფრო გააქტიურდება, იმის გათვალისწინებით, რომ საკმაოდ ბევრი ვადაა დარჩენილი აღნიშნული პროცესის დასრულებლად. ამ ვაუჩერებით კონკრეტულ თქვათ შესაღებ ადგილებში უნდა მივიდნენ თუ ეს ვაუჩერი ნიშნავს თანხას, რომელიც თქვათ შეუძლიათ რომ გაანაღდონ და ნებისმიერ ადგილას შეღებონ ავტომობილები. არა, ცხადია, შპს ალმას არ აყავს განსაზღვრული კონკრეტული პროვაიდერები, რომლებზეც ექნებათ ტაქსის მძღოლებს, რომ ვალდებულება რომ მიიღონ მაინც და მაინც ამ პროვაიდერებისაგან თეთრადღების მომსახურება, მათ შეუძლიათ საკუთარი სურვილით შეარჩიონ ნებისმიერი მღებავი, ის იქნება ინდივიდუალური მეწარმე თუ იურიდიული პირი, მიიღონ მომსახურება ამ ვაუჩერის საფუძველზე და შემდეგ უკვე ვაუჩერისა და შესაბამისი დოკუმენტის, ანუ მიღება-ჩაბარების აქტის საფუძველზე ალმა მოახდენს ანგარიშწორებას მომსახურების გამწევ პირთან გადაურიცხავს იმ 700 ლარს, რომელიც გათვალისწინებულია ვაუჩერის ღირებულება. ნიშნავს თუ არა, რომ ადამიანი, რომელიც თქვენთან მოვა და ვაუჩერს აიღებს, ავტომატურად აფორმებს კონტრაქტს, რომელიც უკვე სარეკლამო განთავსებას გულისხმობს. ანუ ის პირობა, რომელიც მერიეს ქონდა ამ ტენდერში და ამ კონკურსში გამოცხადებული, ამით ამოქმედდება. თუ ამაზე ცალკე შეთანხმება და ხელშეკრულება, თქვათ, უნდა დადოთ თქვენ კონკრეტულ მძღოლთან, რომელიც ტაქსის მომსახურებას ეწევა. დიახ, პროცესი ტექნიკურად ასეა გაწერილი, რომ როდესაც ტაქსის მძღოლი მოდის და მოგმართავს ვაუჩერის გაცემის მოთხოვნით, იმ შემთხვევაში იგი აკმაყოფილებს ყველა შესაბამის პირობებს და მასზე გაიცემა ვაუჩერი ნომერი 1, ანუ თეთრადღების მომსახურების ანაზღაურების საგარანტიო წერილი, იგი ამავდროულად აფორმებს სარეკლამო მომსახურების ხელშეკრულებას 2 წლიანს. თუმცა ეს ხელშეკრულება ცხადია ამოქმედდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მოხდება შემდეგ ტაქსის მძღოლის მიერ მომსახურების მიღება და ეს თანხა გადაერიცხება მღებავს.
რას გულისხმობს ეს სარეკლამო მსახურებასთან დაკავშირებული ხელშეკრულება? ანუ რა პირობებით ხდება შეთანხმება? პირობებს რაც შეეხება, პირველ რიგში ვადაზე უკვე აღნიშნეთ, რომ ეს არის 2 წლიანი მოქმედების ხელშეკრულება. განსაზღვრულია მერიის მიერ ის კონკრეტული ადგილები სატრანსპორტო საშუალებები, სადაც უნდა გაიკრას ეს სარეკლამო მოცულობა, სარეკლამო მასალა, ეს არის გორი ხარე და ასევე უკანა საქარე მინა. და რაც შეეხება სხვა პირობებს, ძირითადი პირობა ის არის, რომ ამ 2 წლიანი სარეკლამო მომსახურების გაწევა ხდება იმის სანაცვლოდ, რომ ხდება ამ კონკრეტულ ტაქსის მძღოლზე ვაუჩერის გაწევა. რატომ არის შეიძლება მემრჩება ესეთი შტაბ-ბიჭდება ენთუზიაზმი შედარებით დაბალი გულისხმობ რომ მიუხედავად იმისა რომ სულ რაღაცა 48 საათი გავიდა რაც არ მოქოქილია ეს ყველაფერი არის 20 განაცხადი და ვთქვათ არ არის პირობითად ვამბობ 200 ან რიგი არ დადგა ვთქვათ 2000-ზე მიუხედავად იმისა რომ მისი ვადიანობა 2 წლიანია და მთელი პროცესის განმავლობაში შეუძლიათ მოსვლა ამას უკავშირებთ ნაკლებ ინფორმირებულობას ტაქსის მძღოლების და ამ ბიზნესის დაკავებული ადამიანების თუ უბრალოდ პროცესია რომელიც აი ამ დროის განმავლობაში ასე ვთქვათ ამოწურავს თავს. დიახ, ნუ პირველ რიგში რაც შეეხება ხა 20 ვაუჩერის გაცემას იმის გამო იმის გათვალისწინებით რომ 20 ვაუჩერი გაიცა აღნიშნავს რომ მართვიანობა იყო ასეთივე ინტენსივობის, ბევრად უფრო დიდი იყო ინტენსივობა მართვიანობის, მაგრამ ზოგმა უბრალოდ ინფორმაცია მიიღო უშუალოდ სერვის ცენტრებში, ზოგმა რაღაცა დოკუმენტაციის მხოლოდ დაკმაყოფილებელი, რომელმაც უბრალოდ რაღაცა დოკუმენტაციის წარმოდგენისათვის ზოგს მოუწევს მეორედ მოსვლა, იმიტომ რომ მიიღო კონკრეტული ინფორმაცია რა უნდა წარმოადგინოს, მოიყვანოს ავტომანქანა და ასე შემდეგ. ასე რომ ინტენსივობა არ შეიძლება განისაზღვროს გაცემული ვაუჩერებით. რაც შეეხება იმას თუ რა შეიძლება თუ ჩავთვლით რომ მაინც ინტენსივობა ისეთი არაა როგორცაც ველოდით, ნუ შეიძლება ეს იყოს ინფორმირებულობის ნაკლებობა, იმიტომ რომ საწყისი ეტაპია, თუმცა რამდენადაც ჩემთვის ცნობილია ქალაქ თბილისის მერია მიზნობრივად ყველა ტაქსის მძღოლს რომელიც რეგისტრირებულია და აქვს უფლება მიიღოს ეს ვაუჩერი დაუგზავნა პერსონალური SMS შეტყობინებები და ინფორმაცია ამ სახით დაიყვანა, ასევე უკვე მასობრივი ინფორმაციის საშუალებებიც როგორც ვხედავ ჩაერთო და ცხადია ეს აშკარად გამოიწვევს ინტენსივობის გაზრდას. ალმასთვის რატო გახდა ეს ტენდერი საინტერესო? ანუ მე ამ შემთხვევაში არ მაინტერესებს თქვენ არანაირი ვალდებულება არ გაქვთ დეტალებში მითხრათ ბიზნეს ნაწილი, მაგრამ ბიზნეს მოდელი თვითონ მაინტერესებს. ეს 2 წლიანი ფერხული, რაშიც თქვენი კომპანია იქნება ჩართული, რატო გახდა მიმზიდველი მერიის მიერ გამოცხადებული ეს ტენდერი თქვენთვის? ნუ არის ცალსახად საინტერესო ბიზნეს ნაწილიც ალბათ, ხო? მე როგორც ვხვდები, თუ რაღაცა სარეკლამოსთან კავშირი იგივე ალმასთან გამომდინარე თუ აი რა თემაა? ნუ პირველ რიგში უნდა ვთქვათ ის რომ ეს ტაქსების სარეკლამო ნაწილი იყო უფრო ფართო მოცულობის აუქციონის ნაწილი, ანუ ვალდებულების სახით იყო, როდესაც ქალაქ თბილისის მერის მიერ გამოცხადებული იყო აუქციონი, მისი ერთ-ერთი კომპონენტი იყო ის ვალდებულება, რომ ალმას მოეხდინა ვაუჩერიზაციის პროცესი აი ამ უფლების სანაცვლოდ. კი ბატონო, თუმცა ახლა იმის გათვალისწინებით, რომ სარეკლამო კომპანიაა და გარკვეულწილად სიახლეა ჩვენი ბაზრისთვის ტაქსების ასე არ ყოფილა. ხო, მithumetes ასეთი მასიურად ჩართვა და ბევრ სხვა ქვეყანაში აპრობირებულია ესეთი ტაქსების მომსახურების გამოყენება სარეკლამო მიზნით, ალბათ მომავალი გვიჩვენებს რამდენად საინტერესო აღმოჩნდება. ისევე როგორც დარწმუნებული ვარ, ერთი 20 შეღებილი ავტომობილის თეთრად რომ გამოვიდეს, საუკეთესო მაგალითი იქნება, როგორ მიაწდება ალმას ვაუჩერიზაციაზე დანარჩენები. მე ალმას და ლადო ლომსაძეს წარმატებას ვუსურვებ. ლადო ალმას იურიდიული სამსახურის უფროსია და ეხლა შემდეგ თემაზე გადავინოსლებთ, რომელსაც მარიამ ადამიანი წარადგენს, მაგრამ მარიამ ადამიანს ანა ლაპიაშვილი წარადგენს. ჩვენ ვისაუბრებთ განათლების მიმართულებით. მსოფლიოს წამყვანი ბიზნეს სკოლები და მენეჯმენტის საგანმანათლებლო პროგრამები GMAT-ს აღიარებენ როგორც მენეჯმენტის სწავლის ყველაზე ეფექტიან საზომს. GMAT-ის ტესტ მსოფლიოს 6000-ზე მეტი ფაკულტეტი ითხოვს, მათ შორის ისეთი უნივერსიტეტები, როგორც არის ჰარვარდი, სტენფორდი და ასე შემდეგ. შესაბამისად, GMAT-ის გამოცდას უმეტესად ის სტუდენტები აბარებენ, რომლებსაც სწავლა მსოფლიოს ყველაზე კონკურენტულ უნივერსიტეტებში სურთ. როგორია ქართველი სტუდენტების შედეგები საერთაშორისო გამოცდებზე და როგორია საქართველოს უმაღლესი განათლების სექტორის მიმოხილვა. Forbes Georgias მონაცემებს ახლა სწორედ მარიამი გაგვაცნობს, მარიამ დილამშვიდობის. ანა დილამშვიდობის, პოზიტიური ინფორმაციით დავიწყებ მიმოხილვას და გეტყვით, რომ GMAT-ის საშუალო ფულით ქართველი სტუდენტები მსოფლიოს 20
ათეულში შედიან. საქართველოში ისევე როგორც მსოფლიოს ყველა სხვა ქვეყანაში ტესტში მიღებული საშუალო ჯამური მაჩვენებელი უფრო დაბალია ვიდრე უნივერსიტეტებში სტუდენტების მიერ გაგზავნილი ქულების საშუალო მაჩვენებელი, რადგან მსგავს სასწავლებლებს ხშირ შემთხვევაში თავად აქვთ მოთხოვნა მისაღებ მინიმალურ ქულასთან დაკავშირებით და იმ სტუდენტთა აკადემიური მაჩვენებლებიც, რომლებიც განცხადებას აკეთებენ მაღალია. შესაბამისად, GMAT-ის რეიტინგში MBA პროგრამაზე გაგზავნილი ქულების საშუალო მაჩვენებელი საქართველოს შემთხვევაში 641-ია. მსგავსი მაჩვენებელი აქვს ავსტრიასაც, თუმცა GMAT-ისგან განსხვავებით, ქართველი სტუდენტების შედეგები არც თუ ისე სახარბიელოა ინგლისური ენის საერთაშორისო გამოცდებში, მაგალითად TOEFL-ის საშუალო ქულით საქართველოს ევროპის რეგიონის თითქმის ყველა ქვეყანა უსწრებს. TOEFL-ის ქულით საქართველოს 85 ქულა აქვს საქართველოს და 31 ადგილს იკავებს და უსწრებს მოლდოვას, უკრაინას, მონტენეგროსა და ალბანეთს. ასეთია ქართველი სტუდენტების შედეგები საერთაშორისო გამოცდებში, რაც შეეხება უკვე საქართველოს უმაღლესი განათლების სექტორს. გრაფიკული მიმოხილვა ვნახოთ სიუჟეტში და რამდენიმე წუთში დავბრუნდები. 2017-18 სასწავლო წლის დასაწყისისთვის საქართველოში 75 უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება იყო, მათ შორის 20 სახელმწიფო, ხოლო 55 კერძო. ყველა უმაღლეს სასწავლებელში ერთად 153,808 სტუდენტი სწავლობს, მათი 65% კი სახელმწიფო უნივერსიტეტების სტუდენტებია. უმაღლეს სასწავლებლებში ყველაზე მოთხოვნადი პროგრამები სოციალური მეცნიერებები, ბიზნესი და სამართალია, სადაც ჯამში სტუდენტების 45% სწავლობს. შემდეგ მოდის მეცნიერება დაახლოებით 14%-ით. ასევე 14% სწავლობს ჯანდაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის პროგრამებზე. 9% ჰუმანიტარულ მეცნიერებებში და საინჟინრო სამშენებლო დარგებში. 5% მომსახურებაზე მოდის, 3% სოფლის მეურნეობაზე. ყველაზე ცოტა სტუდენტთა 2% კი განათლების პროგრამებზე სწავლობს. საქართველოში ჯერ კიდევ არსებობს გოგო სპეციალობები და ბიჭის. მაგალითად, განათლების პროგრამაზე სტუდენტების 93% გოგონაა. სხვა შემთხვევებში თითქმის თანაბარია გადანაწილება, ან ბიჭებია მეტი. ყველაზე დიდი წილი ბიჭებს საინჟინრო და სამშენებლო პროგრამებში აქვთ 87%. 66% მოდის ბიჭებზე სოფლის მეურნეობის შემსწავლელ პროგრამებზე. რაც შეეხება საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში უცხოელი სტუდენტების რიცხვს, ის სწრაფად იზრდება. ამის მიზეზი საქართველოში უმაღლესი განათლების სიიაფე და ლიბერალური სავიზო რეჟიმია. 2017-18 სასწავლო წელს საქართველოში უმაღლეს განათლებას 10,074 უცხოელი სტუდენტი იღებდა, რაც 2,062 სტუდენტით მეტია 2016 წლის მაჩვენებელზე. ქვეყნების მიხედვით კი გადანაწილება ასეთია. 3,834 სტუდენტი ინდოეთიდანაა. ინდოეთის შემდეგ ყველაზე მეტი 2,702 აზერბაიჯანიდან ჩამოვიდა. მესამე ადგილზე ერაყია 821 სტუდენტით. შემდეგ მოდის ნიგერია, ეგვიპტე, რუსეთი, თურქეთი, ისრაელი, სირია და ირანი. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც მინდა ვისაუბრო, ეს არის უმაღლესი განათლების დაფინანსება და ფასები. საქართველოში უმაღლესი განათლება ორი წყაროდან ფინანსდება, ესენია სახელმწიფო ბიუჯეტი და უშუალოდ სტუდენტების მიერ გადახდილი სწავლის გადასახადი. 2018 წელს სახელმწიფო ბიუჯეტიდან უმაღლესი განათლება 158,9 მილიონი ლარით დაფინანსდა, უკვე დიდი ხანია საქართველოში უმაღლესი განათლება არ გაძვირებულა და საშუალო ფასი ახლა უფრო დაბალია, ვიდრე 10 წლის წინ იყო. ეს იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში საშუალო ხელფასი იზრდება და სხვა ყველაფერი მეტნაკლებად ზრდება, ფულის მსყიდველობითი უნარი მცირდება. ასეთ პირობებში რთულია უნივერსიტეტებმა ხარისხი შეინარჩუნონ. სახელმწიფო პოლიტიკა კი სწავლის საფასურის სიაფეზეა ორიენტირებული და არა სწავლის ხარისხზე. სწორედ სწავლის რეალური საფასურის გაიაფება ერთ-ერთი მიზეზი იმის, რომ სტუდენტების რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება ქვეყანაში. მოსახლეობის დიდ ნაწილს კი ზოგადად დიპლომის აღება უფრო უნდა, ვიდრე რეალური განათლების მიღება. ამ სიყალბეს თავისი დიდი მიზეზები აქვს, რაც ცალკე კვლევის თემაა და სამომავლოდ ამასაც აუცილებლად მოვიკითხავთ. დარწმუნებული ვარ, საქმიანდილის მაყურებელსაც გაუზიარებთ. Forbes-ს ძალიან საინტერესო მიმოხილვას კი გაიცნობით მარტის ნომერში, სადაც არანაკლებ საინტერესო სხვა მასალებსაც შეხვდებით. სხვა დანარჩენ დეტალებზე და ასევე ჩვენ მაყურებელს ეტაპობრივად მივუძვით ინფორმაციებს. ნახოთ წინ სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში უკვე ბიზნესი ახლებებით გიბრუნდებით. საქართველოს მთავრობა შვეიცარიულ კომპანია შტუკისთან ხელშეკრულებას ხელს უახლოვეს მომავალში მოაწერს. აზერბაიჯანი საქართველოში ბუნებრივი გაზის მიწოდების მაჩვენებელს ზრდის. საპენსიო სააგენტო უნდა აუხსნას ხალხს, რომ ეს იქნება გრძელი გზა, ამბობს საფრანგეთის ნაციონალური საპენსიო სარეზერვო ფონდის აღმასრულებელი დირექტორი.
საქმიანი დილის ბიზნეს სიახლეების მეორე ბლოკში კიდევ ერთხელ უბრუნდებით გუშინდელ განხილვას, რომელიც პარლამენტში შედგა საკანონმდებლო ორგანოში საკომიტეტო მოსმენაზე მამუკა ხაზარაძემ გუშინ დაწრულებით განმარტა, რა ვითარება შეექმნა საფინანსო სექტორს 2008 წელს და მათ შორის TBC ბანკს 5 დღიან ომამდე და უკვე შემდგომ ფინანსური კრიზისის პირობებში. საბოლოოდ სხვადასხვა წყაროებიდან, მათ შორის JP Morgan-ისა და აშმორის ფონდიდან ბანკმა კაპიტალი შეავსო, ნაკლდა მხოლოდ 20 მილიონი, აქედან 3 მილიონი როგორც ხაზარაძემ თქვა, ისიც ხა კერძო პირებისაგან 17 მილიონი კი ბიზნესმენ ავტოწერეთლისგან. კითხვაზე როგორ მიიღო ერთ დღეში ავტოწერეთელმა ბანკისგან 17 მილიონი, ბანკირმა ხაზარაძემ დეპუტატებს მარტივი პასუხი გასცა, რომ მრავალ მილიონიანი ბრუნვის მქონე კომპანიის მფლობელ წერეთელს 35 მილიონ დოლარიანი საკრედიტო ხაზი ბანკში უკვე გახსნილი ჰქონდა და შესაბამისად 17 მილიონის მისაღებად მას მხოლოდ ერთი ზარი სჭირდებოდა. მოკლედ ეს 17 მილიონი თავის მხრივ უკვე ხაზარაძემ და ჯაფარიძემ ისესხეს და შემდეგ უკვე მათ ეს თანხები გადარიცხეს შესაბამის ფონდებში. ამ პროცესის მოყოლისას და გაზიარებისას ხაზარაძემ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ახსენა და თქვა, რომ სების ხელმძღვანელისაგან შანტაჟს ჰქონდა ადგილი. პირველი ჯარიმა მოვიდა 10000 ლარზე, რომელიც ეთქვა მე ვიღაცამ დაუწუნა, რომ 10000 ცოტაა. ჩვენ მე მივედი შევხვდი პრეზიდენტს და უთხრა, რომ ჩვენ 10000-ს არ გადავუხდით, იმიტომ რომ ეს არ არის 11 წლის წინანდელი ამბავი, არ არის სწორი, როგორც თქვენ მიყავთ. შემდგომ გამოუშვეს ახალი დეპარტამენტი, დაგვარცხეს მილიონი ლარი, გამოაგზავნეს ჯარიმა ბანკზე და გამოაგზავნეს წერილი დამოუკიდებელ დირექტორებთან, სადაც მოითხოვეს, რომ ესე ვთქვათ, განეხილათ ჩემი და ბადრის ბანკში დარჩენის ესე ვთქვათ, მიზანშეწონილობა, თუ არა და ისინი გამოსცემდნენ ბრძანებას ჩვენი გადაყენების შესახებ, ან მოითხოვდნენ ბუფერული კაპიტალის გაზრდას, ანუ პრაქტიკულად დაგვემუქრნენ. მე ვუთხარი, რომ ჩვენ მზათა ვართ გადავდგეთ თავმჯდომარეობიდან და მოადგილეობიდან, რახანაც რეგულატორი ხართ და ჩვენ პატივისცემთ რეგულატორს და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არაზოს პრობლემა რეგულატორთან არ ქონია და რაიმე კამათი და ამ შემდეგ. მათ თქვენს რომ არა, თქვენი თავმჯდომარეობა და მოადგილეობა არ არის საკმარისი, თქვენ საბჭოდანაც უნდა წახვიდეთ. მაშინ მე ვუთხარი, რომ ამას ჩვენ ვერ დავეთანხმებით, მაგრამ წერილი მაინც მოგვეცით თქვენ, რომ ფულის გათეთრება ამ სისტემაში ჩვენთან არ მოხდარა. მეორე დღეს ვიღებ წერილს, ვიღებ WhatsApp-ით წერილს და სადაც წერია, რომ ეს არის წერილი, გახაზული მაქვს, სადაც წერია, რომ ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ეროვნული ბანკი წერს. ანუ წერილის ნიმუშია. არანაირი კრიმინალური და ფულის გაათრების საკითხი არ არის. საკითხი ეხება ინტერესთა კონფლიქტს. მე როგორც კანონმორჩილმა ადამიანმა დავსვი კითხვა, როგორ გამოვიყენოთ ეს წერილი. მათ მითხეს, რომ ამ წერილს გამოიყენებთ ხომ თქვენი პარტნიორი ბანკებისთვის, მაგრამ ამ წერილს თქვენ სხვაგან ვერ გამოიყენებთ. მე გაოცებული დავჭი, იყო ეს პრაქტიკულად ეს არის ინგლისურად ამას ქვია blackmailing-ი, ქართულად ქვია მას შანტაჟი. გუშინო დეპუტატების კითხვების საფასუხოდ ხაზარაძემ მილიონიან ჯარიმასთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან გასაუბრებაც გაიხსენა, რის შემდეგაც ბიზნესმენი, როგორც თავად ამბობს, დაარწმუნდა, რომ გოენდაძე თავის გადაწყვეტილებებში დამოუკიდებელი არ იყო. შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, ხაზარაძე კობა გოენდაძის და მისი მოადგილის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ითხოვს. ერთ-ერთ შემსაუბარში, როცა მივედი და 10000 ლარი დაგვაჯარიმა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა, მე მივედი და უთხარი, კი აი ეს კითხვა დაუსვი, რა გინდათ? იქნებ პირდაპირ მითხრათ, იმიტომ რომ მაშინ არ მეგონა, რომ თურმე ამდენი რაღაცა ხდება კულისებში და ესე ხელი აწია და თქვა, რომ აი პოლიტიკოსები და ასე მაშინ მივხვდი, რომ ეს ადამიანი არ არის დამოუკიდებელი, ეს ორგანო არ არის დამოუკიდებელი თავის გადაწყვეტილებებში და მითხრა, რომ იქნებ მიჩივლო სასამართლოშიო და ნუ ვიფიქრე ალბათ კაცი გამოვალ მდგომარეობაშია და ჩვენ შევედით სასამართლოში. სულ უნდობლობას უცხადებ. ესე ვთქვათ, ეროვნული ბანკის პრეზიდენტის და ესე ვთქვათ, მისი მოადგილის კომპეტენციას და მინდა რომ დადგეს, მე არ ვიცი, მაქვს თუ არა ამის უფლება, ეს თქვენ უნდა გადავწყვეტოთ, მაგრამ მე როგორც მოქალაქე და ამ ინდუსტრიაში ჩაფლული ადამიანი 27 წელი, რომ მისი პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. TBC ბანკის დამფუძნებელმა პარლამენტში ვალების განულების პროგრამაზეც ისაუბრა და თქვა, რომ 3 წლის შემდეგ ეროვნული ბანკის ახალი პრეზიდენტი რომ მივიდეს და მას კითხოს, რატომ ჩამოაწერა TBC ბანკმა 120 მილიონი ლარის მოცულობის ვალი 3 მილიონად, შესაბამისად არ აქვს პასუხი, რა შეიძლება ამ კითხვაზე გასცეს. ამ კითხვით მან საჯაროდ გოენდაძეს მიმართა. მივმართეთ ოფიციალური წერილით ეროვნულ ბანკის პრეზიდენტს და უთხარით.
თქვენ რომ დღეს გვეუბნებით რომ ჩვენი 120 მილიონიანი პორტფელი აი ამ მილიარდ 500 მილიონში უნდა ჩამოვწეროთ 3 წლის მერე ახალი ეროვნული ბანკის პრეზიდენტი რომ მოვა ხო შეიძლება მანაც უკანა რიცხვით თქვას რომ რატო ან ჩემმა აქციონერმა ნიუ-იორკში თქვას რომ რატო ჩამოწერეთ 120 მილიონი 3 მილიონად ვინ იყო ის რომელმაც დაუთმეთ ეს აი ჩვენ სულ სხვა გათვლები ქონდა ჩვენ არ ვთვლით რომ ეს 120 მილიონი გასანულებელი იყო კითხვა მაქვს თუ თქვენ 2008 წლის 17 მილიონზე გაქვთ პრეტენზია 5 წლის მერე ხო შეიძლება ახალმა პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ თქვას რომ ეს იყო არასწორი 120 მილიონიანი ჩამოწერა წერილი მივიღეთ რომ ეს ჩვენი საკითხი არ არისო ლოგიკა სად არის თუმცა ისინი ყველა შეხვედრაზე ესწრებოდნენ ფინანსთა სამინისტროსთან ერთად მამუკა ხაზარაძის მოსმენის შემდეგ დეპუტატებმა საკანონმდებლო ორგანოს ოპოზიციის წარმომადგენლებმა ხელისუფლების გადადგომის საკითხი კიდევ ერთხელ დასვეს. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია მათ შორის დაინტერესდა, როდის დაიბარებს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე კობა გვენეტაძეს პარლამენტში. ეს სახელმწიფო აღარ არის თუ დღევანდელი მთავრობა ინარჩუნებს თავის პოზიციას. იმისათვის რომ არა უმრავლესობა, არამედ საქართველოს შეინარჩუნოს მეტნაკლებად ნორმალური ქვეყნის სახე დღევანდელი ხელისუფლება უნდა გადადგეს. ეს არის სრულიად ცხადი. იმიტომ რომ ის რაც დღეს მოვისმენთ, ან ბატონი მამუკა უნდა იყოს ციხეში, ან დღევანდელი ხელისუფლების ყველა წევრი უნდა იყოს ციხეში. მე გეტყვით ჩემს მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, თუ რა არის ამ ორკესტრირებული შეტევის რეალური მიზეზი. მე ვფიქრობ, რომ ესეთი არსებობს ორი მიზეზი. ერთი, რომ დიახ, მათ სურდათ, უბრალოდ ერთ პიროვნებას, ბიძინა ივანიშვილს პირადად სურდა თქვენი დასჯა, იმიტომ რომ თქვენ არ შეასრულეთ მისი ყველა დავალება და მეორე ანაკლიის პროექტის ან გადავადება გაურკვეველი დროით ან საერთოდ დასამარება. ვაპირებთ თუ არა მისთვის მისაღებ ფორმატში, რაზეც შევდახდებით ბატონი კობას მოსმენას ამ საკითხებთან დაკავშირებით, რაზეც აქ იყო, ეხლა ჩვენ ხო გავიგეთ უკვე რა შეგეცდებით. ეხლა ჩვენი მნიშვნელოვანი მომენტია, რომ გავიგოთ ბატონი კობა რა სიტყვის ამაზე, რა თქმა უნდა დაველოდოთ შემდეგ დაველოდოთ რა თქმა უნდა გამოძიებას და თქვენ აპირებთ თუ არა ამას. გუშინდელ მოსმენას არ ჩაუვლი ანაკლიის სპორტის თემის გარეშეც მამუკა ხაზარაძემ კაბალური უწოდა ხელშეკრულებას, რომელიც სახელმწიფოსთან არის დადებული ანაკლიის განვითარების კონსორციუმის მიერ. თუმცა რატომ მოაწერა ასეთ ხელშეკრულებას ხელი ანაკლიის კონსორციუმმა, მას ამაზე აღარ უსაუბრია. ამ მიმართულებით დაისვა ჟურნალისტების მხრიდან შეკითხვები, თუმცა მოგვიანებით მამუკა ხაზარაძეს აღარ გაუკეთებია ვრცელი კომენტარი მედიასთან. მან მხოლოდ ის თქვა, რომ ანაკლიის სპორტი დღეს TBC ჯგუფის დამფუძნებლები, რომ არ ყოფილიყო ანაკლიის სპორტი, TBC ჯგუფის დამფუძნებლები ამ მდგომარეობაში არ იქნებოდნენ. 2016-ში. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ისეთი ხელშეკრულება დაგვიდეს სახელმწიფოს მხრიდან, იმ დროს გახსოვთ ვინ იყო პრემიერი, ესე ვთქვათ, გახსოვთ ეკონომიკის მინისტრი, ჩვენ გვაბრალებდნენ, რომ თითქოს რაღაცა საჩუქარი მივიღეთ. მე მესმის მათი პოზიცია, მათ სახელმწიფოებრივი ინტერესები დაიწვეს ისე მკაცრად, ესე ვთქვათ, რომ არც ერთი ნორმალური ბიზნესმენი იმ ხელშეკრულებას ხელს არ მოაწერდა. ჩვენ მოვაწერეთ ამას ხელი და სწორედ ის გაწელვა საკითხი ბატონ დავით, გადავადება არის გამოწვეული იმის გამო, რომ ჩვენი დამფინანსებელი ბანკები, 4 ბანკი, რომელიც 400 მილიონ დოლარზე მუშაობს რა, მათთვის მიუღებელია 8 პუნქტი იმ ხელშეკრულებაში. რაც შეეხება სხვა თემებს, ენგურჰესის დირექტორი ლევან მებონია ამბობს, რომ საქართველოს მთავრობა შვეიცარიულ კომპანიაში თუკისთან ხელშეკრულებას ხელს უახლოეს მომავალში მოაწერს. ეს ხელშეკრულება ენგურჰესზე ჰიდრომაკუმულირებელი სადგურის ასაშენებლად ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის ჩატარებას შეეხება. უნდა შევისწავლოთ, რა სარგებლობას მოიტანს ან არ მოიტანს ამ სადგურის მშენებლობა. წინასწარ შესწავლას 4-5 თვე დასჭირდება და შემდეგ თუ გავაგრძელებთ საერთო ჯამში 9-10 თვეში ეს ყველაფერი დასრულდება. ამბობს მებონია, მისივე თქმით, წინასწარ ინფორმაციით, ენგურჰესზე ჰიდრომაკუმულირებელი სადგურის მშენებლობა დაახლოებით 9 მილიარდი ამერიკული დოლარი დაჯდება.
აზერბაიჯანი საქართველოში ბუნებრივი გაზის მიწოდების მაჩვენებელს ზრდის ტრენდ ასთან სოკარში ამბობენ, რომ 2019 წლის თებერვლის ბოლოსთვის სოკარ ჯორჯია გაზმა ქვეყანაში დაახლოებით 500 მილიონი კუბური მეტრი ბუნებრივი გაზი მიაწოდა. 2019 წლის ბოლომდე კომპანია საქართველოს კიდევ დამატებით 1.260 მილიონ კუბურ მეტრ გაზს მიაწვდის და სულ წლის განმავლობაში მოცულობა იქნება დაახლოებით 2.5 მილიარდი კუბური მეტრი, რაც 2018 წელთან შედარებით 11% გაზრდილი მაჩვენებელია. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა 29 სკოლიდან 25 სკოლაზე გამოაცხადა პროექტების და მშენებლობის ტენდერი. სკოლების მშენებლობა მთავრობის დაფინანსებით განხორციელდება და 4 რეგიონში 60 მოსწავლეზე გათვლილი 7 სკოლის პროექტირება და მშენებლობა მოხდება. გარდა ახალი სკოლების მშენებლობისა, მუნიციპალური განვითარების ფონდის 2019-20 წლების გეგმაში ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში ათეულობით სკოლის რეაბილიტაცია და ენერგოეფექტურობის კომპონენტის გაძლიერება ამ მიმართულებით. საპენსიო სააგენტომ უნდა აუხსნას ხალხს, რომ ეს იქნება გრძელი გზა და რომ ხალხმა უნდა გამოიჩინოს მოთმინება ამის შესახებ BMG-ის საფრანგეთის ნაციონალური საპენსიო სარეზერვო ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა განუცხადა. ის ფაქტი, რომ თქვენ მოგეცეთ საშუალება გრძელვადიან პერიოდში დააგროვოთ კაპიტალი, ცხადია არის ძალიან დიდი უპირატესობა ქვეყნისთვის. თქვენ შეგიძლიათ ეს საშუალება გამოიყენოთ და ინვესტიციები მიმართოთ ინფრასტრუქტურის განვითარებისკენ, ასევე გარკვეულ ეტაპზე დაიწყოთ კაპიტალის ბაზრის განვითარებაც. საპენსიო რეფორმა არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი ქვეყნის განვითარებისთვის, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მნიშვნელოვანია ხალხმა გააცნობიეროს და არ ელოდოს დაუყოვნებულ და სწრაფ შედეგებს. ნუ დააკვირდებით ამ რეფორმით გამოწვეულ ყოველდღიურ ან თუნდაც ყოველთვიურ დანაკლის. იცოდეთ, საპენსიო ინვესტირება მინიმუმ 30-40 წლიანი პროცესია და მას მოთმინებით უნდა შეხვდეს მოსახლეობა. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ქვეყნის მასშტაბით მოსახლეობასთან შეხვედრები დასრულებულია. პროგრამისათვის პროექტი უშუალოდ მოსახლეობის გადაწყვეტილებით დასახლებებში გამართულ საერთო კრებებზე შეირჩა. ეგრეთ წოდებული სოფლის კრებები დასრულდა ბორჯომის მუნიციპალიტეტშიც. მერის მოადგილის განცხადებით, სოფლებში ძირითად პრიორიტეტად წყლის პრობლემის მოგვარებას ასახელებდნენ. რამდენად ნაყოფიერია სოფლის მხარდაჭერის პროგრამა და რეალურად აგვარებს თუ არა ის სოფლის პრობლემებს, ამ კუთხით მუნიციპალიტეტის მასშტაბით მცხოვრებ ადგილობრივებსაც მიმართა შესაბამისმა მედია საშუალებამ რეგიონებიდან უმრავლესობა კმაყოფილებას გამოთქვამდა და პროგრამის ფარგლებში განსახორციელებულ პროექტებს ისინი იწონებდნენ. როგორ განხორციელდება უკვე ეს პროექტები, ამას თვალს აუცილებლად მივადენებთ და რა თქმა უნდა საქმიანი დილის მაყურებელიც ინფორმირებული იქნება. ახლა ისევ ტურიზმის თემას უბრუნდებით. რამდენად მნიშვნელოვანია ტურიზმის პოტენციალის გაზრდა საქართველოსა და აზერბაიჯანის სასაზღვრო რეგიონებში, ასევე ახალგაზრდების დაახლოება და მათთვის მეწარმეობის უნარჩვევების განვითარება. ლევან თაღიაშვილის სიუჟეტში ვნახავთ ამ კითხვებზე პასუხს, რომელიც საქმიანი დილის მაყურებლისათვის კოდის სათემო განათლების ცენტრს სტუმრობდა. წლის 7 მარტიდან კოდის სათემო განათლების ცენტრში ევროკავშირის თანადაფინანსებით სამოქალაქო საზოგადოების განვითარების პროექტი ხორციელდება, რომელიც საქართველოსა და აზერბაიჯანის სასაზღვრო რეგიონებში ტურისტული პოტენციალის გაზრდას ემსახურება. პროექტში 205 ბენეფიციარმა მიიღო მონაწილეობა, რომლებმაც ბიზნესსა და მეწარმეობაში ინტენსიური გადამზადების კურსი გაიარეს. გარდა ამისა, შემუშავდა 5 ტურისტული მარშრუტი, 2 მათგანი კი გაერთიანებულ ლოკაციას, ქვემო ქართლსა და განჯა გაზახს მოიცავდა. პროექტმა გააღრმავა ურთიერთობები ორ სასაზღვრო რეგიონს შორის, სრულად წარმოაჩინა ქვემო ქართლის ტურისტული პოტენციალი, შექმნა საფუძველი ქვემო ქართლის რეგიონში ეკონომიკის განვითარებისთვის, მან მისცა სტიმული ახალგაზრდებს ახალი იდეების გენერირებისთვის და დასაქმებისთვის. ქაბატონო მადონო, როგორც ვიცი, ეს ტურისტული მარშრუტი არის თქვენი ორგანიზაციის მიერ შექმნილი. მოკლედ რომ მოგვიყვეთ სამივე ნაწილის შესახებ ხუში. შეიქმნა 3 ტურისტული მარშრუტი: ექსტრემალური ტურიზმი, კულტურული მემკვიდრეობა და გერმანული ხაზი. აი ეს არის ექსტრემალური ტურიზმი, კულტური, ეს არის აქ ისეთი ტურისტული მიმზიდველობები, დაშბაშის კანიონი, ბირთვისები, და
ამოუწურავი სიმდიდრეა. კულტურული მემკვიდრეობა მარტო თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებია, უნიკალური ძეგლებია, დაახლოებით 400-მდე უნიკალური ძეგლია, რომელიც ახლა შევისწავლეთ და რაც დავიტანეთ უკვე რუკაზე ჩამოსულა ეს არის გერმანული ხაზი აქ ქვემო ქართლში ჩამოსახლებულები იყვნენ გერმანელები ასურეთი და ბოლნისი დღესდღეობით მიმდინარეობს რესტავრაცია აღდგენითი სამუშაოები ასურეთში და უკვე ჩამოსული ტურისტებს შესაძლებლობა ექნებათ მოინახულონ პროექტის მიზანი საზღვრის ორივე მხარისთვის დახმარების გაწევა და ტურისტული პოტენციალის გამოყენებაა. გარდა ამისა, ორგანიზატორებთან საუბრისას ვიგებთ, რომ ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ახალგაზრდების დაახლოვება და მათთვის საერთო აქტივობების შემუშავება იყო იმისთვის, რომ მეწარმის თვისებები და უნარჩვევები მცირე ასაკიდანვე გამოიმუშაონ. სწავლობ საქართველოს ერთ-ერთ საუკეთესო უნივერსიტეტში, ვარ მესამე კურსის სტუდენტი ტურიზმის განხრით. მიუხედავად ამისა, მე გადავწყვიტე ჩავერთო კოდის სათემო განათლების ცენტრში ტრენინგებზე. ამის შემდეგ მე გადავწყვიტე ჩემი სახლი გადამეკეთებინა საოჯახო სასტუმროდ. სამომავლოდ უფრო მასშტაბურად გამოვარცობ, ასე ვთქვათ, ჩემს საოჯახო სასტუმროს და დიდი გეგმები მაქვს. აქაური სწავლებაც, რა თქმა უნდა, გამომადგა და ჩემს ბიზნესში მადგება ყოველთვის და არ არის ეს ერთჯერადი, ეს არის მრავალჯერადი. იმდენად ბევრი ტურისტი ჩამოდის და იმდენად მიმზიდველი ადგილი არის, რომ ჩემს შემოგარენშიც ახალგაზრდებს ვიყენებ გვერდით და ვიხმარებ. ანალოგიურად მათ აქვთ აკეთებენ უკვე და აქვთ იმის ინიციატივა, რომ მათაც გააკეთონ პატარა საოჯახო სასტუმროები და შეძლებს დაგვარად მოიმსახურონ ტურისტებს. 28 თებერვალს ქალაქ რუსთავში პროექტის შემაჯამებელი გამოფენა და კონფერენციაც გაიმართა, რასაც ბენეფიციარებთან ერთად მთავრობის წევრები და დონორი ორგანიზაციებიც დაესწრნენ. კოდაში არსებული ტურისტული საინფორმაციო ცენტრი აქტიურ მუშაობას გააგრძელებს და ახალგაზრდებს განვითარების და ბიზნესის დაწყების საშუალებასაც მისცემს. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ სულ რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნებულ შემაჯამებელ რელიზში აღნიშნულია, რომ IMF-ის ვარაუდით საქართველოს ეკონომიკური ზრდა 4.6% იქნება წელს. მაღალი ხარჯები ინფრასტრუქტურაზე და აბალანსებს ნაკლებ პოზიტიური საგარეო გარემოს და კრედიტის დაბალი ზრდის გავლენას ეკონომიკაზე. ინფრასტრუქტურული ხარჯების მატების პარალელურადო უნდა გაუმჯობესდეს პროექტების შერჩევის და მართვის პრაქტიკაო. შეხვედრამ გულთბილ საქმიან ვითარებაში ჩაიარა. მოკლედ თუ რაღაცა არის პრაქტიკა გვაქვს, ბოლო 27 წლიანი თუ 28 წლიანი, სავალუტო ფონდი უმალ დააკორექტირებს თავის 4.6% ზრდას ზრდისკენ ან შემცირებისკენ. ყველაფერი დანარჩენისთვის გალტენ ტაგარდის თავარი ანალიტიკოსი, ანალიტიკის მიმართულების ხელმძღვანელი, ჩვენი თანაწამყვანი ევა ბოჭორიშვილი არის ჩვენთან ერთად. გარდა ამ შესავლისა, ჩვენ ცხადია ვისაუბრებთ საქსტატის მიერ დაზუსტებულ ინფორმაციაზე 3.5%-იან ზრდასთან დაკავშირებით. რა ვუყოთ, სტატისტიკა ცოტა ჩამორჩება დროში, ყველაფერი real time-ში გვინდა, მაგრამ რაც გვაქვს ეს არის. რა მივიღეთ ევა ამ დროისთვის რა გვაქვს მონაგარი და რა გზავნილი იყო გალტენ ტაგარტისგან თქვენი მომხმარებლებისთვის და ცხადია კლიენტებისთვის. იანვრის ეკონომიკური ზრდა ვიცით, რომელიც არის 3.5% და ანუ შენელებულია ზრდის ტემპი, ანუ ზოგადად რო შევხედოთ შაშან აგვისტოდან ანუ მე არ რჩება ხო მარტო შტაბილდება რომ ზრდის ტემპი არის სამსახატში ჯერ რა იყო, რომ არავის არ გვაქვს, მაგრამ ფაქტია რომ შენელებულია და ჩვენ ამას ჩვეულებრივი შედარებითი ანალიზიდან გამომდინარე ვხედავთ, ხო? კი, და ანუ ზოგადად რო შევახსენოთ მაყურებელს, ანუ აგვისტოდან მოყოლებული შარშან, ანუ ზრდის ტემპი არის მერყევი, ანუ ზოგ თვეში მცირდებას და ზოგ თვეში არის დაჩქარებული. ეხლა რო შევხედოთ თვითონ რა იყო ზრდის წარმმართველი, ანუ ეს სექტორები, რაც არის ვაჭრობა, სასტუმროები, რესტორნები, ოპერაციები, უძრავი ქონებით, ფინანსური საქმიანობა და კლება არის
მრეწველობაში და მშენებლობაში. ხა თვითონ მრეწველობაში კლება ჩვენ შეიძლება დაუკავშიროთ იმას, რომ მაგალითად იანვარშიც და ხედავთ, რომ სამრეწველო პროდუქციის საქონლის ექსპორტი არის შემცირებული და ეს შეიძლება იყოს დროებითი მოვლენა, მაგალითად იანვარში მნიშვნელოვნად დაეცა ფეროშენადნობების ექსპორტი და ამას შესაძლებელია გავლენა ქონდეს. ხა რაც შეეხება მშენებლობას, აქაც ეს მიზეზები ვიცით. ერთი ის, რომ ნებართვების გაცემა არის შემცირებული, ბიპის გასცადენის მშენებლობა დასრულდა და ამასაც აქვს თავისთავად გავლენა და ის ზოგადად, შეიძლება ვისაუბროთ იმაზეც, რომ სახელმწიფო ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება არის შენელებული, თუმცა ხა როგორც IMF-მა ახსენა, ჩვენც ხედავთ ციფრებში, რომ დეკემბერში მნიშვნელოვანი ჩარიცხვები განხორციელდა ინფრასტრუქტურული პროექტებში, რომელიც ჯერ არ დახარჯულა და ვფიქრობთ, რომ ამას ნამდვილად ექნება ზრდაზე მომდევნო თვეებში გავლენა და ჩვენი ზრდის პროგნოზიც არის 4.5% წელს, რომელიც ოდნავ დავაკორექტირეს ის მიმართულებით 4.3%-ს ვარაუდობდით და ახლა ეს შარშან ნოემბერში და ახლა ერთ-ერთი მიზეზი ისიც არის, რომ მაგალითად 5%-იანს დასვა ვარაუდობდით 2018 წელს და რეალურად არის 4.8% ამ ეტაპზე რაც ვიცით და ეს შესაბამისად ტემპის კორექტირება ამასაც ასახავს. ევა, სანამ საბანკოზე გადავალთ სექტორზე, შეიძლება თუ არა წარმოვიდგინოთ, რომ 2019 წელს გამომდინარე იქიდან, რომ ეს თანხები, რომელიც ჭარბად იყო დარჩენილი ბიუჯეტის ანგარიშზე, გაიცა შესაბამის ბენეფიციარებზე. მოდი იმედი დავიტოვოთ, რომ ჩატარებული ტენდერების და შესაბამისი პროცედურების მიხედვით სადღაც არის შესაძლოა ერთგვარი ავანსი, საიმისოდ რომ ერთი სრული თანხები გახარჯულიყო და ხარჯვა, როგორც ესეთი ვთქვათ, კომპონენტი შესრულებულიყო 2018-ის ფარგლებში და ამიტომ გვაქვს იმედი, რომ 2019-ში ეს თანხები უკვე მონეტიზებაში აისახება, გულისხმობ უკვე მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში. ამდენად ლოგიკურია რა. კი, რა თქმა უნდა, ყველა საუბრობს ამას, ყველა ხვდებით, რომ ეს იყო ტექნიკური ხარჯვა დეკემბერში, რომელიც ჩვენთვის არის ავანსი, ხო? კი, და ეს თანხები, ან მომდევნო თვეებში გაიხარჯება. ამას სასახად ჩვენც ესე ვარაუდობთ. ახლა რაც შეეხება საბანკო სექტორს, წლიურად არის პორტფელი გაზრდილი, საკრედიტო პორტფელი 16.7%-ით, გაზრდილი კურსის ეფექტის გამორიცხვით, ანუ შენელებული გვაქვს ზრდის ტემპი, ანუ 9.5%-ული პუნქტით არის შენელებული დეკემბერს რო შევადაროთ მაგალითად ეს გაზრდილი კურსის ეფექტის გამორიცხვით და რასაც გამოვყოფდი, ანუ საბანკო დაკრედიტებაში ის არის, რომ ბოლო რამდენიმე წელიწადში პირველად მოხდა, რომ კორპორატიული სექტორის სესხების დისტემპმა გადაასწრო ეგრეთ წოდებული სამომხმარებლო სესხების დისტემპს და ანუ ხედავთ რომ ანუ რეგულაცია აქვს გავლენა და შეველებულია. თუმცა ახლა რამდენად შენელდება ეს სამომხმარებლო სესხები, ანუ ეს ერთი თვე ჯერ არ არის საკმარისი და აგრეთვე რა თქმა უნდა უყურებთ იმპორტშიც რა ხდება. ახლა იანვარში ანუ რაღაც ესეთი თვე არის რომ ვერ შევადარებთ კარგად დეკემბერში და შემდეგ, იმიტომ ახლა რო უყურებთ, მაგალითად ტექნიკის იმპორტი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი იანვარში. ანუ ბევრ რაღაცაზე შეიძლება იყოს დამოკიდებული ეს, მათ შორის რომ დეკემბერში წინა საახალწლო თვე იყო, მოიყიდა ბევრი საქონელი, იმიტომ რომ უყურებთ, ანუ ჩვენ ვფიქრობთ რომ რა თქმა უნდა, მიზანი ესეც იყო რეგულაციის, რომ შენელებული იყოს დისტემპი, ანუ და ვფიქრობთ, რომ შენელდება, თუმცა არ ვარაუდობთ, რომ არ გაგრძელდება, თქვათ, აი ამ სამომხმარებლო პროდუქციის იმპორტის ზრდა. ანუ შემცირების ტემპები იქნება იმაზე ნაკლები, თქვათ, ვიდრე შეიძლება ბევრი მოელოდეს. კაი, ბოლო კითხვა მაქვს და რო გაგიშვება უკვე მშობლიურ გალთენ ტაგარჩი. ეროვნული ბანკის და პარლამენტართა პოზიცია, რომ მოდი რეგულაციების მონაგარი და მისი გავლენა რეალურ ეკონომიკაზე შევაფასოთ პირველი კვარტლის ბოლოს, 1 აპრილში. შენ ამდენად იზიარებ ასევე ამ პოზიციას. მე მიმაჩნია, რომ ეს ნორმალური და მშვიდი პოზიციაა, საიმისოდ, რომ მართლა რაღაცა სურათი დავინახოთ. თუმცა, გამომდინარე იქიდან, რომ მედია ვართ და ვჩქარობთ დასკვნებს, თუმცა ვერ გადავასწრებთ ახლა ვერ სტატისტიკას და ვერ სხვა იმ მონაცემებს. რამდენად შესაძლებელია, რომ თქვათ უფრო ადრე შეგვეფასებინა
რეალური გავლენა ახალი რეგულაციებისა 1 იანვრიდან რაც ამოქმედა. აი თებერვლის მონაცემები რო დაიდება, ჩემი აზრით გვექნება შეფასების საშუალება, თუმცა ჩემი აზრით ესეც უნდა დავაფიქსირო, რომ ანუ მოკლევადიანი ეფექტი რეგულაცია სხვა შეიძლება კონდეს ეკონომიკაზე და გრძელვადიანი ეფექტი შეიძლება სხვა კონდეს. ანუ აქ ცალსახად გვჭირდება ფრთხილი შეფასება და ჩემი აზრით აი რომ მოვალ შემდგომში როცა დაიდება თებერვლის ციფრები, ანუ რაღაც წინასწარ დასკვნას და როგორც მოკლევადიანზე ისე რაც მოხსენდება გრძელვადიანზე ალბათ გათვლა რაღაცა 6 თვეზე ნაკლები არასწორია, ხო? ალბათ 6 თვე ყველაზე მინიმუმი. გრძელვადიანს როცა ვახსენებ, მე ამ შემთხვევაში გულისხმობ იმას, რომ თქვა დამატებითი შოკი რომ მოხდეს ეკონომიკაში, აი რაღაცა რომ მოხდეს, თქვა როგორ გაუმკლავდება ეკონომიკა. ანუ ბევრ ფაქტორზე შეიძლება მოგვიწიოს საუბარი, როცა გრძელვადიან ეფექტებზე ვსაუბრობთ. ეს პერიოდულად ძვალო ხან კონფერენციებზე, სადაც ვართ ხოლმე ერთად და ასთან ერთად ყოველთვის მიხარია ყოფნა. ევა ბუჭურიშვილი, გალდენ დაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე, შეგიძლიათ ნახოთ და დატკბეთ ამინდის გრძელვადიანი პროგნოზი და სულ რამდენიმე წუთში უკვე ვიწყებთ გუშინდელი საპარლამენტო კომიტეტის შეფასებებს. პირველ რიგში დავიწყებთ პოლიტიკოსებისგან, თუმცა ეს პოლიტიკოსები ჩვენთვის გამორჩეულები არიან. ორთავე ზურაა და ეხლა სანამ ამ ეთერში შემოვლენ, გეტყვით, ერთი ჭია არის და მეორე ჯაფარა არის, ხო და ეხლა წარმოიდგინეთ ცოტა ხანში აქ რა ამბავი იქნება სტუდიაში. ზურაბ ჯაფარიძე და ზურაბ ჭიაბერაშვილი რამდენიმე წუთში საქმე ენდილის ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ოთხსათზე მეტი საკანონმდებლო ორგანოში გუშინ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ფორმატში უდავოდ ძალიან საინტერესო განხილვას უსმენდით. გარკვეული პოზიციები თავშივე მოგახსენეთ და მთავარი გზავნილებიც კიდევ ერთხელ მოისმინა საქმე ენდილის მაყურებელმა იმ შეხვედრიდან, რომელიც პარლამენტიდან გუშინ ისმოდა, თუმცა ცხადია თემას აქვე რა მოუწურავთ და იმას, რაც გუშინ მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ თქვეს, შეგვიძლია მრავალსერიანი ამბის მორიგი თავის დასაწყისი უწოდოთ. თავის რომლის შექმნის სურვილით ამ დავის ობიექტების მხრიდან ჯერ კიდევ რომან კაკულიას პროფილურ კომიტეტში
პერიოდში იყო, თუმცა როგორც ჩანს, აქტური სუბიექტების მხრიდან ჯერ კიდევ ბევრ კითხვაზე პასუხი გასაცემია. რა კითხვა დარჩა დასასმელი ხაზარაძის და ჯაფარიძის მიმართ და რაზე მიიღეს პასუხები და ვის მიმართ არის ახლა ყველაზე მეტი შეკითხვა 4 საათიანი კითხვა-პასუხის შედეგებზე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ზურაბ ჭიაბერაშვილი, ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი და ზურაბ ჯაფარიძე, პოლიტიკური პარტია გირჩის დამფუძნებელი შემოგვიერთდნენ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ამ შემთხვევაში გამშვიდობის მეგობრებო. თავად კომიტეტის წევრები არც ერთი არ იყავით ოფიციალურად, თუმცა დამსწრეთა შორის ბატონი ზურაბ ჭიაბერაშვილი ვიხილეთ. ამ ყველაფრის ფონზე დაარწმუნებულია, რომ მაინც გექნებათ ნანახი ორივე სრულად ის შეხვედრა, რომელიც გუშინ პარლამენტში შედგა. რა კითხვები დაგრჩათ და რა კითხვებზე უკვე მიიღეთ პასუხი გუშინდელი შეხვედრიდან, ამით მინდა დავიწყოთ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისათვის. მე ვფიქრობ, რომ ბატონმა ხაზარაძემ და ჯაფარიძემ საკმაოდ ვრცლად ისაუბრეს როგორც 2007-8 წლების ისტორიაზე, ისე იმ მდგომარეობაზე, რაც 2018 წლის ივნისიდან არის და ყველაზე მეტი კითხვა დარჩა 2018 წლის ივნისიდან დღემდე რა ხდება ამასთან დაკავშირებით, ოღონდ კითხვები ახლა უფრო მეტად არის სახელმწიფოსთან, მთავრობის მხარეზე, განსაკუთრებით ბატონ გახარიასთან და ბატონ გვენეტაძესთან, ვიდრე თვითონ ხაზარაძე ჯაფარიძის მხარეს. ჩვენ ერთი რამ დავინახეთ მკაფიოდ, რომ 2018 წლის ივნისიდან სახელმწიფო სტრუქტურები ახორციელებდნენ ორკესტრირებულ, ეს ციტატა არის თვითონ ხაზარაძის გამოსვლიდან, ორკესტრირებულ შეტევას TBC ბანკზე და ხაზარაძე ჯაფარიძეზე, რომლის პრეცედენტი და მსგავსი 27 წლის განმავლობაში, რაც ეს ბანკი ფუნქციონირებს, მას ესეც მისი სიტყვებია, მას არ უნახავს. რა იგულისხმება ორკესტრირებაში, როგორც კი კვირიკაშვილი მიდის მთავრობიდან და ბიძინა ივანიშვილი ცნობილ ინტერვიუში სამუს რომ მამუკა ხაზარაძემ მადლიერებაც კი არ გამოიჩინა, როდესაც შეხვედრა იყო ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრში და სადაც ესწრებოდა ვანო ჩხარტიშვილი და მამუკა ხაზარაძე, ამის შემდეგ იწყება ეს ორკესტრირებული შეტევა. სხვა შორის ბატონმა ხაზარაძემ თქვა კიდევაც, რომ ნანობს, როდესაც ამ შეხვედრას საერთოდ დაესწრო და ორკესტრირებული შეხვედრა იყო შემდეგი, რომ 4 უწყება ერთდროულად შედის ერთმანეთისგან დამოუკიდებელი უწყება ერთდროულად შედის TBC ბანკში. ეს არის საგადასახადო ინსპექცია, ეს არის ფინანსური მონიტორინგის სამსახური, ეს არის პროკურატურა, ეს არის ეროვნული ბანკი. მაგრამ ამასთან ერთვის კიდე, როგორც ირკვევა, კიბერშეტევა TBC ბანკზე და მის ელექტრონულ სისტემაზე, რომლის წყარო აღმოჩენილია ოფისის სადარი და შინაგან საქმეთა სამინისტრო არაფერს არ აკეთებს და ამას განსაკუთრებით აი ბოლო 2 თვის განმავლობაში თან ერთვის სამთავრობო ტროლები და სუსტან აფილირებული სოციალური მედიის წარმომადგენლების პირდაპირ შეტევა ხაზარაძეზე, ჯაფარიძეზე და TBC ბანკზე, რომ გააშაონ ეს ადამიანები და მოსპონ მათი რეპუტაცია, როგორც ირკვევა, დაემუქრა გახარია ხაზარაძეს. ანუ ხაზარაძემ ყველაზე ასე ვთქვათ სკანდალური რაც თქვა, არის ის, რომ გახარიამ მას მეორე ტურის წინ მიწერა წერილი, სადაც პირდაპირ დაემუქრა, რომ გაანადგურებდა მათ რეპუტაციას, თუ ისინი არ მიიღებდნენ მონაწილეობას იმაში, რაც ჭირდებოდა იმ მომენტში ბიძინა ივანიშვილს არჩევნების მეორე ტურის მოსაგებად, იმ ძალადობითა და ყველაფრით, რასაც ადგილი ჰქონდა გაყალბებით თვითონ მეორე ტურის განმავლობაში და როგორც ირკვევა, გახარია დაემუქრა რეპუტაციის მოსპობით და მანამდეც და განსაკუთრებით აქტიურად ამის შემდეგ სუსტან დაკავშირებული სოციალური მედიის პირდაპირ მიაღვარი წავიდა ამ ადამიანს. ანუ ეს ორკესტრირებული შეტევა არის ყველაზე დიდი თემა, რის გამოც ევროპულმა საქართველოს ერთის მხრივ ჩვენ მოვითხოვეთ პარლამენტში საგამოძიებო კომისიის შექმნა, იმიტომ რომ აქ არ არის ლაპარაკი, რომ ერთი უწყების ხელმძღვანელი დაიბარო. ჩვენ დავიბარეთ გვენეტაძე და ეხლა ირკვევა მან, ეხლა გუშინ დავინახეთ, რატო გაიქცა ის შეკითხვები წინა კვირაში. ჩვენ დავიბარეთ გახარია საკომიტეტო მოსმენაზე, მაგრამ აქ რჩება კიდე საგადასახადო ინსპექცია, აქ რჩება ჩვენ ფინანსური მონიტორინგის სამსახური, ანუ ეს არის ძალიან კომპლექსური თემა, რომელსაც ჭირდება საგამოძიებო კომისია პარლამენტში და ბუნებრივია, ეხლა უკვე ოცნებიდან გამოსული დეპუტატებისთვისაც კარგი ტესტი იქნება, რომ ევროპულ საქართველოსთან და ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ისინი დაუჭერენ თუ არა მხარს ასეთი საგამოძიებო კომისიის შექმნას, იმიტომ რომ ამას ჭირდება პარლამენტის მე-13, ანუ 50 ხმა პარლამენტში.
თვითონ საქმიდან გამომდინარე, რომლის საფუძველზეც არსებობს ამ ორი ადამიანის მიმართ კითხვები. თქვენ კიდევ გადაგრჩათ კითხვები პროკურატურის იმ განცხადებებიდან, რომელიც ამ დროამდე მოგვისმენია ამ ორი ადამიანის მიმართ? ბატონმა ხაზარაძემ ძალიან ცუდი ლაპარაკა 2007-8 წლების ამბებზე და ჩემი აზრით დამაჯერებლად დაასაბუთა რატო ჰქონდათ მცდელობა მათ როგორც TBC ბანკის დამფუძნებლებს და აქციონერებს მცდელობა გაეზარდათ ბანკის კაპიტალი, რის გამოც ირლანდიის საბოლოო ჯამში ირლანდიის ერთ-ერთ წამყვან ბანკთან ჰქონდათ მოლაპარაკება და რატომ მოუწიათ მათ არა მხოლოდ ავთანდილ წერეთლისგან, არამედ კიდე სხვა პირებისგან და მათ შორის თანხების მოზიდვა და რატომ მოხდა საბოლოო ჯამში შემდეგ ომისა და სოფლიო ფინანსური კრიზისის გამო ამ თანხების ჩამოწერა. თანხების ჩამოწერაზე უпростоრად უიმედო ვალების კატეგორიაში გადაყვანაზე ერთ საინტერესო დეტალი არის, რომ აქ არ არის ლაპარაკი მარტო ამ 17 მილიონზე. საკმაოდ დიდი პორტფელი TBC ბანკმა გადაიყვანა უიმედო ვალების მდგომარეობაში 2008 წლის დეკემბერში და აქ შერჩევითი სამართალი ჩანს ზუსტად იმაში, რომ პირველი ესე იგი ისინი დაობენ მხოლოდ იმ 17 მილიონზე, რომელიც 2008 წლის დეკემბერში უიმედოდ გამოცხადდა და არა მთელ პორტფელზე. და მთელი პორტფელის დაახლოებით ალბათ მხოლოდ 10%-ია ეს ერთი სესხი. რატო დაობს მაშინ სახელმწიფო ამ ერთ სესხს? აქ პირდაპირ ჩანს შერჩევითი სამართალი. რაც ყველაზე მთავარი არის, აქ არ არის საქმე ფულის გათეთრებასთან, იმიტომ რომ ფულის წარმომავლობა წყარო აბსოლუტურად ეს თალსახად ჩანს და დადასტურებულია და თავიდან და ყველაზე მთავარი რაც არის აქ რომ თქვენ პროკურატურის ბოლო დროინდელ განცხადებებში თავადაც აღიარებს პროკურატურა უკვე რომ ისინი ამბობენ რომ ჯერ რა ტიპის დანაშაულზეა ლაპარაკი არ ვიცით, ბრალდება გამოკვეთილი არ არის, ანუ წარმოიდგინეთ იყო ბრიფინგისას. როგორ? მუხლი დასახელებული იყო, მაგრამ ეს მუხლი, კარგად უნდა გვესმოდეს, რომ მუხლი შერჩეულია სწორედ იმიტომ რომ ერთადერთი ფულის გათეთრების მუხლს აქვს ისეთი ძალა, რომ შეიძლება წახვი ხანდაზმულობა, რომ წახვიდა 11 წლიანი ამბავი იკლიოს. სხვა არც ერთი მუხლი არ იყო და სწორედ ამიტომ ხელოვნურად იქნა ეს მუხლი გამოყენებული და შესაბამისად სამართლებრივად კრიტიკას ვერ უძლებს საერთოდ პროკურატურის და ეროვნული ბანკის ყველაფრის წყარო. ანდრე ზურასთან გადავინაცვლებთ ერთი თემა, რომელიც თქვენ პირადად მოისმინეთ დარბაზში. და მე არ მინდა რომ უამრავ ინფორმაციაში რაც გუშინ გამოუშვეს, მე მგონი აი მართლა ძალიან ბევრი იყო, მე მგონი ზედმეტადაც იყო ერთი მთავარი ფინანსური მონიტორინგის სამსახური სწავლობს ლისი დეველოპმენტის თემასაც. ანუ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი, რომელიც ვიცით საიდან და როგორ ყველაფერი წამოვიდა, რამდენად სწორია რომ სამსახური, რომელმაც 2018 წელს მიმართა კობაგვენეტაძის უწყებას, რაც გახდა ფაქტიურად დასაბამი ბატონ ზურაბ 2012 წლის შესწავლისა, რომელიც მერე ჩავიდა უკვე 2008-ზე ეროვნული ბანკის გამოისობით, იქაც და იქაც სად არის სუბიექტივიზმი და ობიექტივიზმი იმედია გავერკვევი თამაში, მაგრამ ლისი დეველოპმენტი და ფინანსური მონიტორინგი ვეღარ დიდი მადლობა. ესეც არის აი ამ ორკესტრირებული შეტევის დიდი საქმის ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი. აქ ჩვენ არ გვიხსენებია კიდევ ანაკლიის სპორტი. ანუ პრაქტიკულად, როდესაც დაიწყო ბიძინა ივანიშვილის მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული დავალებით სახელმწიფო ინსტიტუტებმა შეტევა TBC ბანკზე, ხაზარაძეზე და ჯაფარიძეზე, ბუნებრივია შეტევა დაიწყო ყველა მიმართულებით, არა მარტო საფინანსო სექტორში, არამედ ლისი დეველოპმენტში, სადაც TBC-ის მონაწილეობა არ არის, ეს თვითონ ხაზარაძის ბანკის კაპიტალია, სხვა აქციონერების და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ აქ ამორჩეულია სამიზნე და მერე ხდება საქმეების შეკერვა, როგორც ეს ხდებოდა 2013, 14, 15 წლებში და გრძელდება დღემდე პოლიტიკური ოპონენტების მიმართ. ანუ აქ შერჩევითი სამართლის მკაფიო ნიშანია და ბოლოს ამით დავასრულებ, რომ როდესაც ბატონ ხაზარაძემ თქვა, რომ ივნისში დაახლოებით 600 მილიონი დოლარის შეთანხმებებს უნდა მოეწეროს ხელი ანაკლის კონსორციუმმა, მაგრამ მან თქვა, რომ სანამ ეს საქმე არის ჩამოკიდებული, მანამდე ნაკლებს ავარაუდოა, რომ ჩვენ ამხელა კაპიტალის მოზიდვა და ამ მოლაპარაკებათა წარმატებული ხელმოწერა მოვახდინოთ. ანუ
აქ უკვე ამის შედეგი და მე ღრმად არ დაწუნებული ზურაცი ლაპარაკებს ამის თაობაზე, ამის შედეგი საბოლოოდ არის საქართველოს არ უბრალოდ საინვესტიციო კლიმატის დაზიანება, არ უბრალოდ საფინანსო სექტორის დაზიანება, მნიშვნელოვანი ბანკის და მისი აქციონერების დაზიანება და ხაზარაძის და ჯაფარიძის დაზიანება, არამედ აქ არის ქვეყნის სასიცოცხლო სტრატეგიული ინტერესის დაზიანება ანაკლიის სახით და ბუნებრივია, ამიტომაც არის მთელი საზოგადოება შეშფოთებული ამ საქმით. თანაზურა წარმატებული საკომიტეტო მოსმენა და ველით სიახლეებს. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისათვის. თანაზურა, პირველი კითხვა რაც მაქვს ჯაფარიძე ძალიან იშვიათი გვარია საქართველოში და ნათესავები ხო არა თქვენ და ხა ნათესავები არა თუმცა ვიცნობ ერთმანეთს შევხვედროთ არაერთხელ ხო გარედან დანახული საკმაოდ აქტიური პოლიტიკოსის შეფასება პროცესისადმი პანდორას ყუთი გორდიას კვანძი გაიხსნა რა გზაგზაღარია ბატონ ზურაბ თქვენი გადმოსახედიდან გამომდინარე ზურაბ ჯაფარიძე როგორ აფასებს ამ თემას ჩემს რეალურად რაც იყო მეტნაკლებად ცხადი იყო გუშინბოდ რაღაცები დადასტურდა რაღაც კითხოს მართლა გაიცა პასუხი იმ გაგებით რომ როგორც ხედავდით გამოჩნდა რომ მართლა ეგ რეალობა არის პირველი რაც ჩანდა იყო ის რომ ეს იყო თავიდანვე რაღაც თვალსაზრისით და არასამართლებელი პროცესი რეალურად სავარაუდოდ თავად პოლიტიკურად მოტივირებული იმიტომ რომ არავის არ ჯეროდა რომ პროკურატურა და ეროვნული ბანკი რაღაც 11 წლის წინანდელი რაღაცა ჩადენილი რაღაცა ქმედების გამოძება დაიწყეს ახლა სრულიად უადგილოდ რატოღაც გაახსენათ მაშინ როდესაც არის თაროებზე ათასობით და ათასობით საქმეები ულაგიათ პროკურატურაში და იმას ვერ იძიებენ და გასაგებია რომ ეს იყო რაღაცა მართული სადღაც ერთი ცენტრიდან ხო ამას ემატებოდა თვითონ კითხვის ნიშნები თვითონ პროკურატურის და ეროვნული ბანკის ქმედებებთან დაკავშირებით საბოლოო ჯამში გუშინ მე მგონი ამ ყველაფერ რაღაცებზე საბოლოო კითხვები პასუხები გაეცა და გამოჩნდა რომ კი მართლა ესე არის სინამდვილეში არის სამართლებრივი დავა რასაც მე ვამბობდი როდესაც დაიწყო ამაზე საჯარო საუბარი რომ თუ საქმეში არ არსებობს ზოგადად დაზარალებული მე ზოგადად არ ვცნობ რომ იქ დანაშაული საერთოდ იყოს, იმიტომ რომ არავინ არ არსებობს. ერთი ადამიანი არის, რომელიც ჩივის და ვიღაცა ხომ უნდა იყოს დაზარალებული, ვინც იტყვის რომ აი ხაზარაძემ და ჯაფარიძემ ეს რაღაცა რო გააკეთეს, მე მომად გააკეთა ზიანი და ამიტომ მე ვითხოვ სახელმწიფოსგან დაცვას, ხო? სხვა შემთხვევაში პროკურატურა საერთოდ რა საქმეა, ანუ რატო იძიებს რამეს თუ არავინ მომჩივანი არა. გუშინ ეგეც გამოჩნდა და ხაზარაძემ ბევრ საბუთებს აჩვენებდა, რომ სიმღერაში ეგეთი ვინმე არ არსებობს. ამ ეგენი უნდა იყოს წესით აქციონერები და მათ შორის იქ სერიოზული აქციონერები არიან, იქ ბავშვებზე არ არის საუბარი, რომელიც შეუძლებელია ვერ მივხვდარიყო, რომ ვიღაცა მათ რაღაცა ფული წაართვა. 17 მილიონი 17 ცენტს არ გაატარებდნენ მართლა ეგ. არაფერი მსგავს და ამის შემდეგ ეს ინფორმაცია მათ ყველას აქვს, ამის შემდეგ გადის ძალიან ბევრი წლები, ყველა კმაყოფილია, არავის პრობლემა არ აქვს. ბანკი გადის ლონდონის ბირჟაზე და უცებ საქართველოს პროკურატურა და ეროვნული ბანკი პოულობენ ვითომ რაღაცა პრობლემას. ხო, ანუ გვერდამ თავარი პასუხი რაც არის, ეგ არის, რომ სინამდვილეში ეს ყველაფერი არ არის რაღაცა სამართლებრივი დავა და რაღაც სხვა რაღაცასთან გვაქვს საქმე. მათ შორის რაც ასევე დადასტურდა, რაც ახლა ზურაზეც საუბრობდა, რაც ჩემს არის სერიოზული პრობლემა ზოგადად ქვეყნისთვის, გამოჩნდა, რომ პროკურატურა და ეროვნული ბანკი, ისე როგორც ზოგადად სახელმწიფო სტრუქტურები ამ ქვეყანაში არიან ჩვეულებრივი პოლიტიკური ინსტრუმენტები, სადამსჯელო ინსტრუმენტები, ვიღაცის ხელში, როდესაც დაჭირდებათ ნებისმიერ სფეროში არსებობს რაღაც სახელმწიფო სტრუქტურა, რომელიც ამ სფეროს ჭალებში არეგულირებს და შეგიძლია მიუქციო და არ ვიცი ვიღაცა მოიცილო თუ ის არ სჭირდება ეს შევეყოს პროკურატურა შევეყოს ეროვნული ბანკი განათლების სფეროში ნახეთ მაგალითად ჩავიზოს უნივერსიტეტის შემთხვევაში ეს იყო განათლების სამინისტრო ანუ ყველა ეს სტრუქტურები არის ვიღაცა ხელში შეუძლებელი პოლიტიკური ინსტრუმენტები და ეს არის მთავარი პრობლემა ჩემი აზრით ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ამ ქვეყნის მათ შორის საინვესტიციო მიმზიდველობის თვალსაზრისითაც რომ გასაგებია ამ кейსის შემდეგ კიდე მით უმეტეს რომ ვიღაცას რომ მომდეს ამ ქვეყანაში სერიოზული ინვესტიცია მუდმივი საფრთხეებსა იმისი რომ ვიღაცას თუ არ მოეწონები ან მართლა რაღაცა ჭერს დაგიწესებს ან რომ ისიქაც არ გაგიშევს ალბათ თუ არ მოეწონები არ შემოგიშევს ან არ გაგახარებს და ეგ არის ჩემს ერთ-ერთი თავარი რაც გააზრებული უნდა ქონდეს ყველა ამ ქვეყანაში ამ кейსთან ხო თვითონ ხა რავი საქმესაც შეხება მე მგონი ბევრი რაღაცეები რაც აქამდე ვიცით კიდე გამერებ გუშინებავ დადასტურდა კარგია რომ ხაზარაძემ საჯაროდ დაიწყო ამაზე საუბარი მე მგონი პირველი არის მასშტაბის თვალსაზრისით ეს ბიზნესმენი რომელმაც ბევრ რაღაცაზე ილაპარაკა გონია რომ კიდე ბევრ რაღაცეები სათქმელი აქვს და გონია რომ გუშინ კიდე რაღაც თვალსაზრისით მაინც მოზომილი მომეჩვენა რაღაც იმედი მაინც აქვს როგორც ჩანს დარჩენილი რომ ალბათ იმაზე გათვითო ისო ბანკი არ დააზიანოს რომ რაღაც არ ვიცი სახელმწიფოსთან რაღაცნაირად გაარეგულირებს ამ ურთიერთობებს რომ რაღაცნაირად ჩააწნაოს ეს ყველაფერი კიდე ბანკი არ დაზარალდეს და აქციონერები არ დაზარალდნენ მაგრამ გონია რომ ფუჭი იმედი არის ჩემს თუ რამე სათქმელი კიდე დარჩენილი ყველაფერი მოთხოვს მათ შორის იმ წერილზე რაც იყო საუბარი ის წერილი ჩემს უნდა გაასაჯაროს არაფერს არ უნდა დაელოდოს მე მგონია რომ ამ ბრძოლაში რა ბრძოლაში ხა ის არის შესული ეხლა რაღაც ნახევარ ნაბიჯების გადადგმას უკვე აზრი აღარ აქვს. ხო მე ეგრე მგონი. თავი კითხვა ჩემი აქ იმათთან. უცბელი რო იყო ბარემამაზე. თავი კითხვა მაგ ბიზნესმენებთან, აი ქართული ბიზნესმენები. ხო ეგ მითხა რომ რა ტიპის ხარდაჭერა საჭიროა. შეიძლება რაღაც ტექნიკური კითხვები მქონდეს და პროკურატურასთან, მაგრამ ეგ ხო არ არის ხა თავი. თავი კითხვა მაგ ბიზნესმენებთან, ხა ამ ქვეყანაში უამრავი ბიზნესი
ბიზნესია, რომელთაც ხაზარაძესთან და TBC-სთან საქმიანი ურთიერთობა ბევრი წლების განმავლობაში და რა უამრავი რაღაცები იციან, რა ხდება სახელმწიფო სტრუქტურებთან ურთიერთობაში ცუდი და მათ შორის სამართალდაცვა სტრუქტურებთან და რა მე მგონი ამაზე კარგი დრო შეხვედრებიც უფრო მეტი ინფორმაცია აჩვენონ მე მგონი აღარ ექნება და ხო რატო არიან გაყურსულები ეგ არის მთავარი კითხვა ჩემი აზრით ხო გარწმუნებულია მათ შორის რაღაც მეგობრული ურთიერთობებიც აქვს ამ ხალხთან და მაინც ახლა გასუსუდები და ჩუმათარიან და ყველა თავის რაღაცას უთხრიდა კითხვა ისეთია რომ ამას როგორც ვთქვა ერთ-ერთი პოლიტიკური ლიდერი უშვებ საინფორმაციო სივრცეში თუ გაქვს პასუხი ზურა შენთვის ამ არა მაქვს პასუხი ან მე შემიძლია რაღაცები აუხსნა მესმის ყველაფერი მესმის რა როგორ იყო ადრე მესმის საიდან მოვიდეთ ყველაფერი მესმის მაგრამ რავი რაღაც თვალსაჩინო და არა აქვს იმის განცდა რომ ეს რაღაცა ოდესმე უნდა დამთავრდეს ხა სადაც ხაზარაძეს შეიძლება სახელმწიფო უშვებოდეს ესეთ რამეს ხო გასაგებია თვითონ როგორი დაუცველები არიან თითოეული მათგანი და ეს დაუცველობა მანამ გაგრძელდება სანამ ვიღაცები ხმას არ ამოიღებენ ერთად და რაღაცას არ იტყვიან რომ ესე გაგრძელება აღარ შეიძლება და ხო ნუ ეხა ურჩევნიათ ესე გაგრძელდეს ისე ხო არ ვიცი პასუხი არ მაქვს რა მესმის რაღაცები მესმის მაგრამ საბოლოო ჯამში პასუხი არ მაქვს ხო და ეხლა რა ვიცი გონია რომ კარგი მომენტი არის რომ ხმა ამოიღონ და რაღაცები თქვან და მარტო ხაზარაძის სალაპარაკო არ იყოს ეს ყველაფერი ვიცი რომ რუტინაში გავბრუნოთ ეხლა ცოტა მასშტაბურად იყო ეს ყველაფერი მაგრამ მინდა რომ ის ტექნიკური კითხვებიც მოვისმინოთ თქვენგან და ის ტექნიკური თქვათ პასუხებიც ვიცით რა იქნება საბოლოო ჯამში მაგრამ ზურასგან კითხვები მინდა გუშინ ამ სხდომას თქვენ არ ქონეთ კითხვების დასმის საშუალება თუ დარჩა თქვენგან რაიმე კითხვა და მათ შორის ეროვნულ ბანკთან პროკურატურასთან ყველა იმ უწყებასთან რომელიც ამ შემთხვევაში აქტორად არის წარმოჩენილი ამ საქმესთან დაკავშირებით თქვენ კონკრეტულად რა კითხვები გაქვთ იმიტომ რომ გუშინ ბევრი კითხვა ისმოდა ძალიან ზოგი ადეკვატური ზოგი არაადეკვატური ზოგი პროფესიონალური ზოგი საერთოდ გაურკვეველი წარმომავლობის მაგრამ მაინც არ თქვენ შემთხვევაში ანუ რა დაგაკავდათ ბანკირი ვიყავი ომამდე იყო ერთი ორი არა მე ხაზარაძესთან მიმართებაში კითხვები არ დამჭირდა ერთადერთი კითხვა რაც წეღან თქვი პრინციპში ეგ არის ნახევარ ნაბიჯები უნდა დასრულდეს გონია და თუ რამე სათქმელია და თუ რამე საჩვენებელია მგონია რომ ყველაფერი გამოსაფენია უკვე არ მგონია რომ ეხლა რაიმე შანსი იყოს რომ რაღაცა შეთანხმებას კიდე მიაღწიოს და რაღაც ჩაიფარცხოს ეს რაღაცები ეს საქმე ისე რომ ინფორმაცია გარეთ აღარ გამოვიდეს და კმაყოფილი დარჩეს პროკურატურასთან ეროვნულ ბანკთან რავი არანაირი კითხვები არ მაქვს ისაც გასაგებია როგორ იქცევიან და რატო იქცევიან გუშინ რაც თქვა თქვენ ფაქტად იღებთ ამ ყველაფერს მათ შორის ეროვნული ბანკის მისამართით პროკურატურის მისამართით ანუ ეჭვები საერთოდ არ დაგჩენიათ მამუკა ხაზარაძის გუშინდელ მონაყოლთან დაკავშირებით მან ძალიან ბევრ თემაზე ისაუბრა ხო რაღაცების გადამოწმება შესაძლებელია მაგალითად შეიძლება რაღაცები იყოს უტრირებული შეიძლება იყოს რაღაცები სადაც ხაზარაძე რაღაცას ყვება და სიტუაცია რაღაცა ვიღაცასთან შეხვედრა გქონდა და ამ საუბრის შინაარსი შეიძლება მისი რაღაც სუბიექტური აღქმა იყოს ესე გადმოცეს მაგრამ ეს ხო არ არის მან ჩემი აზრით თავი მე რასაც უყურებდი თავი იყო რომ ქართული ოცნების კომკავშირი დამწყივებული იჯდა და ცდილობდა ხაზარაძესთვის დაეცვა ჩამჭრელი კითხვები მეტიც მე ვარ 100% დარწმუნებული სანამ გუშინ და საკომიტეტო სხდომაზე მოვიდოდნენ ეს ხალხი აი კომკავშირებს გულისხმობ წინასწარ მომზადებულები იყვნენ იმისაც რომ ხაზარაძესთვის ეს კითხვები დაეცვა უკეთმომზადებულები იქნებოდნენ საკომიტეტზე ვერ მოემზადნენ და ისე შეეშინათ რომ ჩაშალეს ხო გახსოვთ ხო ამ წინაზე ჩაშალეს ამ ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო და დარწმუნებული რომ სანამ მოვიდოდნენ მოემზადნენ მათ შორის ალბათ კონსულტაციები გაიარეს პროკურატურასთანაც ეროვნულ ბანკთანაც რომ რაღაცა ჩაეჭრათ ხაზარაძე და ამძიმეთ თქვენ სიტუაცია თუ ეს მომზადებული იყო მაშინ ხადია მომზადებული იყო თქვენ ჯერათ რომ ეს ხალხი ისე მოვიდნენ დარბაზში იგივე მათიკაშვილი და ის ხალხი რაგვარები არიან აღარც მახსოვს კითხვებს უსწავლდნენ რაღაც გაუბედურებულ მდგომარეობაში იყვნენ გასაგებია რომ მათ წინასწარ ქონდათ გავლილი კონსულტაციები და ეს იყო მათი საუკეთესო შედეგი რაც შეგვში ნახეთ ანუ საუკეთესო რაც დადეს წინასწარ მომზადების შედეგად თუ ვფიქრობთ პროკურატურისგან იყო ეგრეთ წოდებული ნამიოკები იმისათვის რომ მათ ჩამჭრელი კითხვები დაესვათ ხონათ მაგის ცდელობა ვითომ ხონათ მაგის ცდელობა თითქოს რომ რაღაცაში გაეჭრათ ხაზარაძე და რაღაც კითხვებს უსვამდნენ მაგრამ საბოლოო ჯამში ყველაფერი საბოლოო ჯამში მთელი მათი აქტივობა ბოლოს დავიდა იქამდე რომ ხაზარაძეს უნდა წერილი დადეო რაც სწორია მეც მაქვს ეგ ისე რომ წერილი უნდა დაიდო ჩემი აზრით ეგ მნიშვნელოვანია მაგის გარდა არაფერი სათქმელი აღარ დაჩათ ამხელა არმიას კომკავშირლების და ეგ ხო აჩვენებს იმას რომ სინამდვილეში ანუ მათი მომზადების დონე აჩვენებს რომ სინამდვილეში მათ უკან არ დგას არც ეროვნული ბანკის და პროკურატურის სხვა უფრო მძიმეწონიანი არგუმენტები ეს არის რაც ითიც არიან შეიარაღებული და მე ამჯერად ეხლა რადგან გენერალური პროკურორი ხო ამ ქვეყანაში რაღაც ის არის სტანდარტი არის საბჭოთა კავშირთან მოყოლებული რომ დანიშნავენ თუ რაღაცა ერთხელ გამოჩნდა უნდა გაქრეს და მთელი რაღაცა მითები უნდა დაიხატოს ო ის სადღაც ჩუმაძის კაბინეტში და ბევრს მუშაობს და მაგით ვარცალია ხალხთან სალაპარაკო და არავინ არ ჩანს ხო ეხაც ხო ეგ რეალობა გვაქვს და თუ ვინმე ფიქრობს ეხლა რომ ხაზარაძეს პროკურატურაში ბარო იქ რამე სხვა საკითხებიან იმისგან განსხვავებულსაც გუშინ დარბაზში მოვისმინეთ არაფერი ეგეთი არ ხდება ის იმიტომაც არის დაბანუ და დაადურული და ჩაბნელებული იმიტომ არ გვანახებენ იქ რა ხდება და იმიტომ ადებენ რაღაცა გრიფებს და რაღაცებს რომ სინამდვილეში არც არაფერი არ არის ისეთი რომ რაღაცა აქ მოლოდინი რომ ორ თვეში
ორ თვე ნახევარში ვიდრე ხელმოწერის თარიღი დადგება, რომელიც ანეკლეს უკავშირდება, შეიძლება ეს საქმე დასრულდეს? პასუხი ვიცოდეთ ან ასე, ან ისე, ან დამნაშავე, ან არ არის დამნაშავე. მე მგონია ჩვენ ზოგადად ცხოვრობთ ისეთ არაპროგნოზებად რეალობაში ახლა ამ წუთში, ამ ქვეყანაში. ხო, გუშინ კიდევ ერთხელ დამწყის და რომ საერთოდ ხარ იქნება, ზეგარი იქნება, ერთოში რა იქნება, ორთოში რა იქნება, არავინ არ იცის. ანუ მე ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან ვიძახი რომ თავარი პრობლემა ამ ქვეყანაში სწორედ ეს არის არასტაბილურობის განცდა და არაპროგნოზირებადობა. მართლა რომ ეკონომიკასაც თუ რამე პრობლემას უქმნის, სინამდვილეში გარდა ბევრი სუვერენული რეგულაციების ემისია ამისა, მაგრამ მაგას ყოველთვის თავიდან რომ გასაგები თამაშის წესები და გასაგები პროგნოზირებადი რეალობა არის ის რაც საბოლოო ჯამში ქვეყანას ვიყავს წინ და ეხლა ჩვენ რეალობაში ცხოვრობთ ამ ქვეყანაში რა რეები ხდება ყოველდღე მართლა სული საბიუჯეტი გვაქვს და რა თქმა უნდა გათავე ერთოში რა იქნება, ორთოში რა იქნება, არ ვიცი, არ მგონია რომ საერთოდ ეგეთ გათვლით, მე მგონი ბიზნესიც კი ამ ქვეყანაში რაღაც ერთკვირიან და ორკვირიან გათვლებზე მუშაობს რა. ზუსტად ეს. ზურაბ ჯაფარიძე, გირჩის ლიდერი, პოლიტიკური გაერთიანება ლიდერის ლიდერი, მადლობა მასტუმრობისთვის, გავალთ რეკლამაზე და ამ თემას გავაგრძელებთ ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად, გიორგი კეპულაძე, გიორგი ონიანი, სულხან სალაძე. ისინი უკვე საქმიანი დილის სტუდიაში არიან, კულისებში ჯერჯერობით, მალე სტუდიისკენ გადმოინაცვლებენ. TBC ბანკის საქმის და გუშინ საგანმანათლებლო ორგანოში გამართული საკომიტეტო მოსმენის გარშემო გავაგრძელებთ საუბარს, თუმცა ჯამში მაინც იმ ბრალდებაზე და გამოძიების მიერ ამ დრომდე საჯაროდ მოყოლული შინაარსზე ვისაუბრებთ, რაზეც საზოგადოებას და შესაბამისად მედიას ცდომა ჰქონდა. შემოგვიერთდნენ როგორც გიორგიმ დაანონსა სულხან სალაძე, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე, გიორგი კეპულაძე, საზოგადოება და ბანკების გამგეობის თავმჯდომარე და გიორგი ონიანი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე. მოგესალმებით უკვე ეთერში. მადლობა ისთვის. ანა დაიწყო შენ. მე მინდა რომ ვიცოდე ცოტა სამართლებრივად და სამართლებრივად და ახლა უკვე პოლიტიკისგან დაცლილად შევხედოთ იმ ინფორმაციას, რაც გუშინ მოვისმინეთ და ყველასგან თითოეულ თქვენგანისგან მოვისმინო დაინახეთ თუ არა ჯაჭვი ამ დრომდე ასე რომ ვთქვათ საზოგადოებისათვის როგორც გაიყიდა ეს საქმე, რომ ეს არის ფულის გათეთრება, ეს ჯაჭვი რამდენად მყარია და რამდენად არსებობს ასეთი საქმისათვის მასალები, რომელიც შეიძლება სამართლებრივად იყოს რაიმე ფორმით საფუძვლიანი. დაიწყო. მოგესალმებით, მაყურებელს მოგესალმები. ხო, პრინციპში დღეს მე მგონი ყველაზე ნაკლებად აქტუალური კითხვა ეს არის. ახლა იმიტომ რომ გუშინდელი საკომიტეტო მოსმენის შემდეგ ეს საქმე გასცდა მხოლოდ ოფიციალურ ნაწილს, რაზეც იყო საუბარი და მგონია რომ მათ შორის იმ წერილის გარდა ბევრი საგულისხმო რამ იყო, ნათქვამი, მათ შორის მაგალითად ბანკი რესპუბლიკის შესყიდვის თემაზე, როგორ უნდა დაალაგოს ბიზნესმა სადღაც სხვაგან ამ ქვეყანაში ურთიერთობა და არა სახელმწიფო სტრუქტურებთან, კონკრეტულ იმ უწყებებთან, ვინც უნდა მიიღოს ამ თემაზე გადაწყვეტილება. ეს ჩემთვის ძალიან სიმპტომატური იყო, როცა ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ არსებულ პრობლემებზე ქვეყანაში, ასეთ დროს ამ ტიპის მაგალითები არის ყველაზე კარგი დადასტურება. გუშინ ჩვენ პრინციპში რა გავიგეთ? გუშინ კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ჩემი ღმერთს ამ პროცესში პროკურატურა არ არის დამოუკიდებელი მოთამაშე და თავარი გამოწვევა სწორედ ჩემი თავარი კითხვები პროკურატურას მიემართება, ვინაიდან თუ პროკურატურა სასამართლო იქნება დამოუკიდებელი ამ ქვეყანაში, მაშინ ნებისმიერმა ბიზნესმა შეიძლება ჩათვალოს, რომ ის დაცულია რაღაც გარეშე მოტივებისაგან, თუ ასეთი ხორციელდება მათ მიმართ, მაგრამ ის რაც პროკურატურამ გასულ კვირაში გვითხრა, ლოგიკურია ორი კითხვა დავსვათ, ხო? ერთი რა გვითხრა ახალი და რას ემსახურებოდა ეს ბრიფინგი. არც ერთი და არც მეორე ამ თემაზე ლოგიკური პასუხი პროკურატურის მხრიდან ჩვენ არ მოგვისმენია, იმიტომ რომ რეალურად ეს ხო კიდევ ერთხელ შეხსენება, კიდევ ერთხელ რაღაც მათ კონტროლირებად მედიაში ან სოციალურ ქსელებში თემის დატოვება ერთგვარად და მუდმივად იმაზე საუბარი რომ აქ არის პრობლემა და ეს პრობლემა რა არის ნამდვილად ამას ვერ გვიხსნიან. ჩემთვის თავარი გამოწვევა აქ უკავშირდება პროკურატურას, ვინაიდან დღეს პროკურატურა დასწორად ამ ტიპის საქმეებში, როგორც ეს ხო კაბელების საქმე, როგორც ეს იყო ვიცი, სხვა დეკანოზ მამალაძის საქმე თუ გნებავ ბიზნესს რო თავი დავანებოთ და ამ თქვა რაღაც შესყიდვებს რო თავი დავანებოთ, ხო? ამ ტიპის საქმეებში გადის ხაზი პროკურატურის დამოუკიდებლობას. თორე ხა მე და გიორგი თუ სადღაც სოფელში მიწის ნაკვეთზე ვიდეოებს ცხადი ეს პროკურატურას არ ადარდებს ამ ტიპის საქმეები, მაგრამ დღეს პროკურატურის სასამართლოს დამოუკიდებლობა ასეთი პოლიტიკური მგზნობელობის მქონე საქმეებზე არის და არა მარტივ ჩვეულებრივ ყოფით თავებზე, რაც წინა ხელისუფლების დროს ასევე ნაწილი იყო ჩვეულებრივი პოლიტიკის. ამიტომაც გონია რომ ამ პროცესში ახლა ეს თამასა ძალიან მაღლა არის აწეული, პროკურატურამ საკუთარ თავს უნდა გადაახტეს ერთი და მეორე აქ წინა სტუმარი საუბრობდა ამ თემაზე და აბსოლუტურად ვიზიარებ რომ დიახ
ეს აღარ არის სამართლებრივი პროცესი. აღარ არის და უნდა გამოაქვეყნოს ის დოკუმენტი. ჩვენ მოვისმინეთ გუშინ გახარიას განცხადება, რომელიც ამბობს ბატონი გიორგი, რომ არაფერი მსგავს შეტყობინება არ ყოფილა. არა, მას არ უარყვია არანაირი შეტყობინება, მაგრამ წერილებს არ წერს. ხო, გასაგებია, წერილებს არ წერს, მაგრამ ფაქტია, რომ ის არადასტურებს, რომ რაიმე ტიპის კომუნიკაცია იყო. თავი რომ დავანებოთ მუქარას, რაზეც საუბრობდა ბატონი ხაზარაძე. რა საერთო შეიძლება გქონდეს შინაგან საქმეთა სამინისტროს და კომერციულ ბანკს. არაფერი გადაკვეთა მათ არ აქვთ, ხო? ეს რომ იყოს ეროვნული ბანკი, ეს რომ იყოს მარეგულირებელი, ეს რომ იყოს, არ ვიცი, შემოსავლების სამსახური კიდევ მესმის, რომ რაღაც ტიპის კომუნიკაცია, თუნდაც არაფორმალური, ან შევისახდა, სადღაც შეიძლება რომ ეს დაუშვა. მაგრამ შინაგან საქმეთა სამინისტროს როლი სად არის ამ ყველაფერში? ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი კითხვა და ამ კითხვაზე რომ პასუხი გავიგოთ, პირველი რაც უნდა მოხდეს, უნდა გამოქვეყნდეს ის შეტყობინება რა ფორმით არის და როგორ არის, არ აქვს არსებითი მნიშვნელობა, ხმოვანია თუ წერილობითი არის გაგზავნილი, ეს უნდა გამოქვეყნდეს აუცილებლად. ამის შემდეგ ვისაუბროთ დანარჩენ პროცესებზე. რა თქმა უნდა, იდეალური იქნებოდა რომ გველაპარაკა გამოძიებაზე, მაგრამ ვის ჯერა ამ ქვეყანაში რომ ვინმე ამას გამოიძიებს. ეს ერთი და მეორე, ეს არის გაგრძელება იმ ჩავარდნილი რეფორმების ქვეყანაში და იმ უარი ნათქვამი რეფორმების მთელი წყების, რაზეც ქართულ ოცნებას უნდა აიღო პასუხისმგებლობა თავის დროზე, ეხება დამოუკიდებელ საგამოძიებელ მექანიზმს, ეხება სამართალდამცავ სისტემას, ეხება სასამართლო სისტემას, როდესაც ინსტიტუტები არ არის დამოუკიდებელი ქვეყანაში, ყოველთვის ჩნდება ის პრობლემა, რაზეც გუშინ საუბრობდა ბატონი ხაზარაძე. ამ სიტუაციაში თითქოს ისე გამოდის, რომ ბატონი ხაზარაძე წმინდანია და მე ვლაპარაკობ ხაზარაძე წმინდანი, მაგრამ ხელისუფლება თამაშობს ისეთ როლს და ისეთ ფუნქციას ითავსებს თავის თავზე ყველა სტრუქტურა, როცა 4 უწყება შედის ერთდროულად კომერციულ ბანკში, რაც სადღაც ლოგიკა ხო უნდა იყოს ამ ყველაფერში, არა? ამიტომაც მგონია, რომ ნორმალურ სიტუაციაში ხელისუფლება უფრო ადეკვატურად მიუდგებოდა ამ პროცესს, როცა ამხელა პროექტია ლაპარაკი ანაკლეის პროექტზე, რა საჭიროა ეს ამ რაღაც ამბისად ეხა, რატომ ჭირდება ეს ბრიფინგების ჩატარება პროკურატურას, რას გვეუბნება ამ ბრიფინგებით ისეც განსაკუთრებულს, რაც მანამდე ჩვენ არ ვიცოდით, ხო? პირიქით ეს აძლიერებს ერთს, რომ პროკურატურა არ არის დამოუკიდებელი მოთამაშე, ის არ არის კანონის მხარეზე მყოფი სუბიექტი ამ პროცესში და ის ემსახურება კონკრეტული ჩინოვნიკის ან გარკვეული ჯგუფის ინტერესებს. გიორგი, სანამ გიორგი ონიანთან გადავინასვლებთ, რომელიც ორთავე კომიტეტს პირადად ესწრებოდა, გიორგი კეპულაძესთან მაქვს ესეთი შეკითხვა. ბანკირებისგან თან ხაზარაძე ბოლო 2 წელიწადია იგივე Forbes-დან პოზიციონირებს, რომ მე არა ვარ ბანკირი, მე ანტრეპრენერი ვარ, იგი ახლა უკვე de jure de facto გადაერთო ნებსით და უნებლიეთაც მთლიანად ანაკლიას პროექტში. ბანკირებისგან ესეთი საქციელი და ესეთი ნაბიჯი საქართველოს ისტორიას ყოველ შემთხვევაში არ ახსოვს. ჩემი მეხსიერებიდან გამომდინარე და მაქვს პრეტენზია, რომ რაღაცა ინფორმაციებს ბოლო 30 წლის განმავლობაში ვფლობ. თქვენი შეფასება, საზოგადოება და ბანკების შეფასება, იმიტომ რომ თქვენ ყველაფრის მიღმა რუტინაზე, ანუ პულსზე გიდევთ ხელი მიმდინარე საფინანსო სექტორისა და მაინტერესებს თქვენი შეფასება ყველაფრისა. დილავშვიდობის, მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად დასაფასებელია ისაც გააკეთა მამუკა ხაზარაძემ, ხო, ბანკირებს არ უყვართ საჯარო გამოსვლები დიდად, არ უყვართ მით უმეტეს პოლიტიკურ პროცესებში ჩართვა, თუმცა აქ შეიძლება ითქვას სხვა გზა არ დაუტოვეს და მამუკა ხაზარაძე ამ ქვეყნისთვის რაღაც ტიპიური ბანკირი მაინც არ არის, ყოველთვის რაღაც სოციალური კაპიტალით იყო, ყოველთვის ცდილობდა რომ საზოგადოებისთვის რაღაც თავის აზრი ეთქვა, მათ შორის მნიშვნელოვან პოლიტიკურ მოვლენებზე და ნამდვილად დასაფასებელია ის რაც მან გააკეთა, რომ არ დატოვა ეს ყველაფერი რაღაც სიბნელეში და ჭდილში, რადგან ალბათ სხვა გზაც აღარ დარჩა და თან მიხვდა რომ ამ ჭდილში ყოფნით უფრო მეტად დაზარალდებოდა როგორც თვითონ ასევე კომერციული ბანკით. და ის რაც TBC ბანკთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ გავიგეთ რომ ეს იყო იძულებითი გადაწყვეტილება, პრინციპში იყო ყველაზე პრაგმატული გადაწყვეტილება ალბათ ის რომ TBC ბანკის აქციების ფასის ვარნა არ გაგრძელებულიყო და ამას არ მოყოლოდა უმართავი პროცესები, რაც მართლაც დომინოს პრინციპით დაანგრევდა სრულად ქართულ ეკონომიკას და ამ მიმართულებით ყველა ძალიან ფრთხილად უნდა იყოს და როდესაც ვახსენებ ჩვენ მამუკა ხაზარაძეს სამწუხაროდ ცალკე განცალკევებულად TBC ბანკს ვერ ბანკი რესპუბლიკას თემა, რომელიც ჩემთვის ტკივნეულია დღეს პროლოგში ვთქვი, პრინციპში დაახლოებით იგივე რაზეც სულხანი საუბრობდა. რამდენად მნიშვნელოვანი იყო ის მონაკვეთი, რომელზეც ასევე გულწრფელად ილაპარაკა ბიძინა ივანიშვილთან პირველი შეხვედრის სინანულით აღნიშნვის შემდეგ უკვე ბანკი რესპუბლიკას თემაზე, სადაც აღმოჩნდა და ყველამ გავიგეთ, რომ ბანკი რესპუბლიკას თემა მოგვარდა ზუსტად ისე, როგორც გუშინ მამუკა ხაზარაძე მოყვა, ანუ ჯერ ეროვნულმა ბანკმა ჩემი აზრით სწორად გააჩერა ეს ყველაფერი და მე იმის გამო რომ ქართველებმა კაცო რატო არაო
მე აღმოჩნდა რომ ეს кейსი მისაღები იყო. ხო, მოკლედ რო გავიხსენოთ, ხო ხუალინგთან მიდიოდა მოლაპარაკებები, თითქმის ცნობილი იყო რომ ბანკ რესპუბლიკას ყიდულობდა ბაზის რესპუბლიკი და იქნებოდა მესამე მსხვილი ბანკი. ჩვენ მაშინ ვაკრიტიკებდით ამ გადაწყვეტილებას პრინციპში იმ ხრივ რომ ეს კონკურენცია შეამცირებდა და ეს მოხდა კიდევაც საბანკო სექტორში. თქვენ გულისხმობთ TBC-ს და რესპუბლიკის ხო, რა თქმა უნდა, ხო, TBC-ს და რესპუბლიკის გაერთიანებით, რა თქმა უნდა, ნაკლები კონკურენცია დღეს ბაზარზე, რადგან რესპუბლიკა დიდი ბანკი იყო, გარკვეულ პროდუქტებზე ის უწევდა კონკურენციას და ალბათ ეროვნულის გადაწყვეტილება რომ დროებით დაფიქრებული იყო ამ პროცესზე და გაეჩერებინა იყო ლოგიკური, მაგრამ მამუკა ხაზარაძემაც იცოდა სად უნდა ჩაეწვეთებინა ამის შესახებ რომ ყველას მიიღო ის გადაწყვეტილება რაც შემდგომ ამას მოყვა, თუმცა ეს სად უფასოდ არ გამოვიდა როგორც ჩანს და ხურდაში შეიძლება ხურდა ეწოდება პროგრეს ბანკის მოყვა, პროგრეს ბანკის აქტივები და ვალდებულებები შეიძინა, რა პორტფელი რის შემდეგაც პროგრეს ბანკის არსებობამ საერთოდ აზრი დაკარგა. თან პროგრეს ბანკში როგორც მამუკა ხაზარაძემ ახსენა ის შევიდა აუდიტით, ჯერ TBC შეისწავლა, პროგრეს ბანკის პორტფელი არ იყო საუკეთესო, რა თქმა უნდა, ქართულ საბანკო სივრცეში ძალიან ბევრი პრობლემური შესახი იქნებოდა, არაკარგად დარეზერვებული, რა თქმა უნდა, და განჩენი ეროვნულმა ბანკმა გააკეთა. ხო, განჩენი აი ეს მოყვა და ეს რა თქმა უნდა არც საბანკო სექტორისთვის არის კარგი, არც ქვეყნის ეკონომიკისთვის და ეხლა ინვესტორები თუ გვიყურებენ, ეხლა უცხოეთიდან და აუცილებლად გვიყურებენ, რამდენად უჩნდებათ სურვილი ჩადონ ფული ქვეყანაში, სადაც ერთი კაცის სურვილი შეიძლება უცებ ყველაფერი შეიცვალოს, ან კარგისკენ, ან ცუდისკენ. ხო, არ მამუკა ხაზარაძეს აქვს ორნაირი მაგალითი. მისთვის კარგიც გაუკეთებია და აღმოჩნდა რომ დღეს უკვე ფაქტობრივ ბრძოლაშია ჩაბმული. გერგი, რესპუბლიკას გარდა ბოდიში ეროვნული ბანკი იყო ხოლმე ყოველთვის ბევრი წლის განმავლობაში, როცა ყველაზე პრობლემატური თქვა წლები ქონია საქართველოს, როცა საერთაშორისო ორგანიზაციები მას როგორც მდგრად ინსტიტუტს და სანდო ინსტიტუტს აღიარებდნენ. გუშინ მამუკა ხაზარაძემაც ახსენა, რომ საბანკო სფერო არის საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი. ის ბრალდებები, ჯერ ბრალდებები დავარქვათ, მხოლოდ ფაქტებად ვერ გავასაღებთ ერთ-ერთ შემთხვევაში, რაც მამუკა ხაზარაძისგან ეროვნული ბანკის მისამართი ისმოდა, რეალურად რა ზიანის მომტანი შეიძლება აღმოჩნდეს სფეროსთვის, რომელიც ყველაზე ძლიერია და რომელიც ქართული ეკონომიკის ალბათ უდიდეს წილს ქმნის. სწორედ ამას გულისხმობ, როდესაც ვამბობ, რომ ძალიან ყურადღებით უნდა იყოს ყველა, როდესაც საბანკო სექტორს ეხება საქმე, ის დემონიზების კამპანია ზოგადად კომერციული ბანკების, რომელიც პოლიტიკოსებისგან მოდიოდა ხშირ შემთხვევაში და მათ შორის მართველი პოლიტიკური ძალისგან, ეს არ არის ქვეყნისთვის მომგებიანი, ეს ამორჩევლების გულის მოგებისთვის აქვს ძალიან მოკლევადიანი ეფექტი, მაგრამ შემდეგ ამას მოყვება ძალიან ბევრი უკუ და ცუდი ეფექტი, ამიტომ ძალიან ყურადღებით უნდა იყოს ყველა, როდესაც საბანკო სექტორს ეხება, ჩვენ არ ვამბობთ, რომ ისინი წმინდანები არიან, თუმცა ამ ქვეყანაში ეკონომიკის ყველა დარგი გადაჯაჭვულია საბანკო სექტორთან და საბანკო სექტორის პრობლემა არის პრობლემა მთელი ქვეყნის ეკონომიკისთვის. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ის კითხვები, რაც გაჩნდა ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით, არის ძალიან მტკივნეული. მე არ მიხარია ნამდვილად, როდესაც ასეთ ინფორმაციას ვიღებ იმაზე, რომ ეროვნული ბანკის საქმიანობაში ვიღაცა ერევა, იქ პოლიტიკოსები, არ ვიცი, ხო, დადასტურდება თუ არ დადასტურდება, ყოველ შემთხვევაში ამ კითხვებსაც უნდა გაიცეს პასუხი, ბურთი ნამდვილად ეროვნული ბანკის მხარეს არის ახლა და მან უნდა გასცეს და დაადასტუროს საკუთარი დამოუკიდებლობა, რადგან ეს კონსტიტუციით აქვს ეროვნულ ბანკს გარანტირებული, თუმცა ძალიან ბევრი რა თქმა უნდა არის ხელმძღვანელებზე დამოუკიდებული და ინსტიტუტებზე. ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ის ინსტიტუტები მაინც შევინარჩუნოთ, რაც დღეს ქვეყანაში არსებობს დამოუკიდებლად, მით უმეტეს, როდესაც კონსტიტუციური გარანტია აქვს ამ ინსტიტუტს და ყველა კითხვის ნიშანი მის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით თუ რამე არსებობს, ან გაეცეს ამ კითხვებს პასუხი, ან არა კიდევ დამატებითი, თქვა შეთქმულების თეორიები და ინსინუაციები შეიძლება წამოვიდეს. ერთ-ერთი წყარო ინვესტორებისთვის, მეტადრე უცხოელი ინვესტორებისთვის არის ადგილობრივი არასამთავრობო სექტორი. მათ შორის ასევე ცალია და გამორჩეულად ასევე არის TI საქართველო. საერთაშორისო გამჭვირვალობას ერთ-ერთი ხელმძღვანელი, რომელიც დღეს ჩვენ სტუდიაშია, გიორგი ონიანის გულისხმობ, აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე. ორთავის ხდომას დაესწრო, ჩაშლ რომან გაკულიას ხდომას და გუშინდელს. რა დასკვნას ამზადებს TI, თუ შეიძლება რაიმეს დაანონსება წინასწარ დაგძვალოთ, ასე ვთქვათ და დავტოვოთ საქმე ენდილის სტუდიაში, იმიტომ რომ თქვენ რასაც ახლა გადმოსცემთ, ეს მეტწილად აისახება დიდი ალბათობით იმ რაპორტზე, რომელსაც TI საბოლოო ჯამში გამოაქვეყნებს. გისმენთ, გიორგი. ყველაფერი ითქვა უკვე ამ თემაზე, რომელიც ნამდვილად გასცდა ერთ რიგით სავარაუდოდ კრიმინალს, როგორც უნდა დაიხატეთ, რომ რაღაც კრიმინალური ფაქტი მოხდა.
ჩვენთვის მთავარი ამ ყველაფერში რაც გამოიკვეთა არის სწორედ ის, რომ ჩვენ გვაქვს სისტემური პრობლემა ინსტიტუტების დამოუკიდებლობის ამ ქვეყანაში, არაფორმალური მმართველობის და ძლიერდება ეჭვები და უფრო მეტი მტკიცებულება გვაქვს სახელმწიფოს მიტაცების. ეს არის ესეთი ტერმინი, რომელიც ნიშნავს იმას, რომ რაღაც ჯგუფი, არაავტორიზებული ჯგუფი რეალურად ახორციელებს კონტროლს სახელმწიფო ინსტიტუტებზე. ეს ყველაფერი, აი ამ ყველაფრის შესანიშნავი ილუსტრაცია არის ეს кейსი, ეს TBC ბანკთან და ხაზარაძე ჯაფარიძესთან დაკავშირებით და რას თქვენ მკითხეთ კომიტეტებზე, ეს არის, ასე ვთქვათ, აი საუკეთესო ილუსტრაცია ამ ყველაფრის. გუშინ ხო, ბრძანეთ დაასრულეთ. ანუ უბრალოდ მოკლედ რომ შევადაროთ, ხო, ეს ორი კომიტეტი პრინციპში კითხვის ნიშანი შეიძლება დაიბადოს, რომ თუ პირველი კომიტეტი ჩაშალეს და ის ნამდვილად ჩაშლილი იყო, აი ესეთი პირდაპირი დაუფარავი ზეწოლის შედეგად თავისივე თანაგუნდელების მიმართ, ანუ ბატონი რომან კაკულია იყო ძალიან დიდი ზეწოლის ქვეშ, რომ უბრალოდ ვერ გაუძლო ამას და თქვა, რომ მე დავასრულე ხდომაო, ანუ დახურვაზე მიდიოდა იქ საუბარი და იმან უბრალოდ დაასრულა ხდომა და მეორე ჯერზე სავარაუდოდ ჩათვალეს, რომ თავარსაფრთხეს წარმოადგენდა ის, რომ თქვათ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ფონზე ხაზარაძე შეიძლება უკეთ გამოჩენილიყო და ეს დისკუსია არ შემდგარიყო და გადაწყვიტეს, რომ თავად აიღოთ ეს როლი და დაესვათ კრიტიკული კითხვები და რა ვიცი, ჩემი შეფასებით 100-0 მოუგო ხაზარაძე. გარდა იმისა, რომ ჩვენ საუბრობთ ბანკზე, რომელიც 40%-ს ფლობს თუ არ ვშტები დეპოზიტარების საქართველოში, რომელიც თავისი აქტივებით ლამის მესამედი არის საქართველოს აქტივებისა. სხვა დროს აუცილებლად მათ შორის თქვენთან ერთად მინდა ვისაუბრო ხაზარაძე, აქ ხო არ გულისხმობდა რაიმე ლიმიტს პირველ განცხადებაში, რომელსაც მას უწესებენ, შესაძლოა ეს თემაც არის, მაგრამ ჩემი კითხვა გიორგი თქვენთან არის სხვა. ამისი ასახვა იმ ბენეფიციარებზე, ვისთვისაც თქვენ მათ შორის ამზადებთ დასკვნებს იმ მონიტორინგიდან გამომდინარე, რასაც TI აკეთებს. რა პროცესებს მოასწავებს ეს და რა სავარაუდო დასკვნები შეიძლება გააკეთონ მათ შორის საერთაშორისო ინვესტორებმა, რომელიც ისედაც ნაკლებად ყავს ინსტიტუციური საერთოდ არ ყავს და ის ემოციური კანტიკუნდად ინვესტორები ვინც ყავს, რა საფრთხე შეიძლება შეექმნას ამას ყველაფერს. ძალიან სამწუხარო რეალობაა ის, რომ ამ პროცესების მიმართულებაში ფაქტობრივად კონსენსუსი არსებობს. ჩვენ ბევრი არაფორმალურ შეხვედრებს გვაქვს ხოლმე საერთაშორისო საზოგადოების წარმომადგენლებთან და სამწუხაროდ ყველა თანხმდებით და ამას გულწრფელად სამწუხაროდ ვიძახი, იმიტომ რომ მე მინდა რომ ჩემი 4 წლის შვილი ამ ქვეყანაში იზრდებოდეს და ეს იყოს კარგი ქვეყანა ყველა ჩვენთვის, ჩვენი შვილებისთვის, თქვენი შვილი ყველასთვის. მაგრამ სამწუხაროდ ყველანი თანხმდებით რომ ჩვენ მივდივართ უკან. ეს არის აი ძალიან პირდაპირი კი არა და ესეთი ცხადი ნაბიჯები უკან, რომელსაც აუცილებლად ექნება ძალიან ცუდი შედეგები მთელი ქვეყნის, ასე ვთქვათ, იმიჯზე. ეს გაგრძელება რა უნდა იყოს გიორგი პროცესის? ისიც აუცილებელია, რომ ამ, ასე ვთქვათ, არაინსტიტუციონალურ და ესეთ სახელმწიფოს მიტაცების მსგავს გამოწვევებზე იყოს სწორედ ინსტიტუციური პასუხი და ამას უნდა, ასე ვთქვათ, შეუწყოთ ხელი. ბუნებრივია, ახლა არავის არ გვაქვს იმის იმედი, რომ რაღაც პროკურატურისგან შეიძლება რაიმე ობიექტურ გამოძიებას ელოდე. მართალი გითხრათ, პროკურატურიდან ჩვენ პროკურატურასთან დაკავშირებით ილუზიაც არ გქონდა. ჩვენ თავიდანვე ფიქრობდით, რომ იქ რაღაც ბევრი კითხვის ნიშანი იყო და არბილად რო ვთქვათ, იმ ფულის გათეთრებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან basic დონეზე რომ აიღო ფულის გათეთრებასთან ძალიან შორს არის ეს ყველაფერი. თუმცა გუშინ კიდევ ერთი кейსი მოვისმინე, რაც აუცილებლად მინდა ამ და სხვა თემებზე ცულხანის და გიორგი კეპულაძის მოსაზრება, ფინანსური მონიტორინგის სამსახური სწავლობს ლისი დეველოპმენტის საქმეს. აი ეს კიდევ ერთი მტკიცებულება არის, კიდევ ერთი ნიშანი არის. კიდევ ერთი ნიშანია სახელმწიფო მიტაცების, ის რომ აი ხა თუ არის ეს ადამიანი ამოღებული მიზნად, ყველა უწყება, ყველა სახელმწიფო ორგანიზაცია მის წინააღმდეგ მიემართება. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ეს არის მთავარი პრობლემა, მე ვიტყოდი. იმიტომ რომ ადრე თუ გვიან, კი ბატონო, შეიძლება ეხლა რაღაც ფინანსურად დაკარგა ხაზარაძემ, ადრე თუ გვიან სიმართლე გაირკვევა, თუმცა აი ეს ფუნდამენტური პრობლემები
თუ ფუნდამენტში არ გადაწყდა, ხო, ჩვენ გამოდის რომ მხოლოდ სიმპტომებს ვკურნალობთ. ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ და შევეცადოთ გადავწყვიტოთ სწორედ ის ძირეული პრობლემები, რომელიც გვაქვს, რომელიც არის მაღალი დონის კორუფცია, არაფორმალური მმართველობა და გავლენები სახელმწიფო ინსტიტუტებზე, რაც ყველაფერი ერთად ერთობლიობაში წარმოადგენს სახელმწიფოს კითხვა სამივესთან, თუმცა თქვენი დავიწყებ, რა თქმა უნდა, სხვა კითხვებსაც ჩავშლით სულხანთან და გიორგისთან. შეიძლება თუ არა ითქვას, რომ ინსტიტუციები, რომელიც ჩართულნი არიან ამ პროცესში, ხელით ნალოლიავები, ჩვენთვის საამაყონი გახდნენ ფაქტიურად არა რეგულატორები ან მონიტორინგის სამსახურის და ფუნქციის მატარებლები, არამედ უბრალოდ სადამსჯელო ორგანიზაციები. აი ამის ძალიან სამწუხარო ნიშნებს ხედავთ. პრინციპში ამაზე უკვე საუბრობდი, რომ ჩვენი პრობლემა ერთი ის არის, რომ ინსტიტუციების დამოუკიდებლობა დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის რეალურად და ეს TBC-ის საქმე არ არის ერთადერთი, სადაც ეს კითხვები შეიძლება არსებობდეს, ხო? TBC როგორც кейსი, მე მგონი უკვე სხვა პლანზე იწყებს. აქ ახლა ლისის მაგალითი მოიყვანეთ თქვენ და მე ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც თავის დროზე ეს აუქციონზე შეიძინა, მართლა ასტრონომიულ თანხაზე იყო ქართული რეალობით და იმ ავენიუზე არა კონცეფცია, რაც იმ თქვა ქონების გათვალისწინებით რა ქონებაში ეს თანხავნა გადახდილიყო. ვიცი შემდგომი განვითარება ახალი ხელისუფლების პირობებში, მათ შორის რა ტიპის პროცესები იყო, ესეც ვიცი. თუმცა მე ის თქმა მინდა, ახლა როცა ახსენდება გამოძიებას და კონკრეტულ უწყებებს, ეს თემა ეს არის ჩემთვის ნიშანდობლივი და აქვს ვკითხვას, ეს ინსტიტუტები არის თუ არა დამოუკიდებელი. სამწუხაროდ მე როცა ამ სიტყვებს ვამბობ არის თუ არა, ბევრს ვფიქრობ, ბუნებრივია, მანამდე უნდა ვთქვა თუ არა ის დამოუკიდებელია თუ არა, მაგრამ რომ დავალაგოთ არგუმენტები მარჯვნივ და მარცხნივ. ერთ მხარეს მაგალითად, ვიცი, არგუმენტები დამოუკიდებლობის სარგებლოდ და მეორე მხარეს პირიქით დამოუკიდებლობის სარგებლოდ, სამწუხაროდ ბევრი არგუმენტი, რომ ინსტიტუტები დამოუკიდებლად აკეთებენ, ამას არ არის. და არ არის სრულიად რეალურად. ჩვენი პრობლემა რა, ჩვენი პრობლემა ის საზოგადოება არენდობა სახელმწიფო უწყებს სრულიად სამართლიანად, მათ შორის ბევრ შემთხვევაში, იმიტომ რომ ბევრი საქმე შეიძლება ჩამოუთვალო, როდესაც შეიძლება ძალიან გინდოდეს ენდო, გაყვე ლოგიკაში, მაგრამ ისეთ ჭყალებში და ძალიან მარტივად რო ვთქვა, აი რაღაც ცუდი სწორ გამოდო, ისეთ შეცდომებს უშვებენ ამ პროცესში, რომ ბუნებრივად გიჩნდება განცდა, რომ ის ბიზნესმენი არის მსხვერპლი ამ პროცესში. შეიძლება იმ ბიზნესმენს აქვს კონკრეტული დარღვევა, შეიძლება არ მის პასუხისმგებლობა საკითხი, მაგრამ ინფორმით და ისე მოქმედებენ, რომ შენ გიჩნდება რაღაც სოლიდარობის განცდა შემდეგში ამ კონკრეტულ კომპანიასთან და კონკრეტულ პირთან მიმართებაში. ამიტომაც ამდენი ხნის შემდეგ, როცა ეს პროცესი წავიდა, თქვათ იგივე ლისის შემთხვევაში, ხო, დღეს რატო ახსენდება გამოძიებას, როცა 11 წლის შემდეგ იწყებს იგივე ამ ბანკთან დაკავშირებულ ტრანზაქციაზე საუბარს. უამრავი საქმე დევს თაროზე, უამრავი ბიზნესი ესაუბრება პროკურატურას გამოიძიონ დროში ვალიდური. ოცნები და მაგალითად პროკურატურიდან რომ არ ნიშნავს ერთი საქმის გამოუძიებლობას სხვა საქმეების თქვათ გატარებას ან ერთ საქმეს გეკითხვის. ამ თემაზე ესაუბროს ხელისუფლება ადამიანებს, ვისაც შეიძლება შეხება არ აქვს ამ საქმედან. კვირა არ გავა რომ ჩვენთან საიაში არ მოვიდეს ადამიანი, რომელიც საუბროს მაგდა წინა ხელისუფლების დროს ჩამორთმეულ ბიზნესზე. და ეს ბიზნესები დღეს კონკრეტული ადრესატების ხელშია. ეს ადამიანები ელემენტარულად ვერ აღწევენ იმას, რომ ა დაზარალებულად იყვნენ ცნობილი, ბ გამოძიებიდან საქმე სასამართლომდე წავიდეს, C სასამართლო, რომელშიც მოხვედრილია საქმეები, აჭიანურებს დროში ამ საქმაგად, თვილავი ამ შედი საქმე შემიძლია მოგიყვანოთ, რომელიც პრაქტიკულად წლების განმავლობაში გრძელდებოდა და ბოლოს შეიცვალა მოსამართლე, რაღაც ერთ კვირაში მოსამართლემ, როცა 30 ტომზე იყო ლაპარაკი, მიიღო გადაწყვეტილება. ანუ ისე თქვა მინდა, რომ ჩვენ ვხედავთ პრობლემებს ძალიან ბევრს გამოძიებაში და როდესაც უცებ ვარდება кейსი, როცა 4 უწყება შედის ბანკში და იწყებს ამ საქმის შესწავლას, ყველა ერთდროულად იქ რა თქმა უნდა ლოგიკურია კითხვა, ინსტიტუტები დამოუკიდებელია თუ არა, ჩემი პასუხი რომ დიდი ალბათობით არა. იმიტომ რომ თუ ასეთ საქმეებში ხედავ პრობლემას დამოუკიდებლობის ინსტიტუტებისთან, მიანიშნებს რაზე რომ ან სადღაც არაფორმალური მმართველობის ელემენტია, ან სადღაც სხვაგან ლაგდებოდა ჩვენ გუშინ ესეც გავიგეთ რომ დიახ, სხვაგან ლაგდება საქმეები სამწუხაროდ ამ ქვეყანაში და იგივე ახლა რა მისი თამბაქოს საქმეზე, იბერია საქმეზე სხვა რამე მოვისმინეთ. ჩვენ პრინციპში იქაც დაახლოებით სქემა იგივე იყო, ხო? სანამ შენ შეგიძლია სადღაც ეს საქმე დაალაგო, ოკეი, კარგია, მაგრამ ბიზნესს მინდა უთხრა, რომ სანამ ისინი ჩუმად იქნებიან და პირველივე შეხებაზე არ ამოიღებენ ხმას, მივიღებთ უარეს ჩვენ. ჩვენ გვახსოვს წინა ხელისუფლების დროს ბადრი კატარქაშვილის განცხადებები, რომელზეც არ მოყვა დიდი მხარდაჭერა ბიზნესში, ხო? ეს არის მე რაღაც პანდორას ყუთი, რომელიც იხსნება და თუ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მამუკა ხაზაძე არ არის ჩემთვის წმინდანი ამ შემთხვევაში, მაგრამ თუ ყველაზე დიდი ბიზნესი ივანიშვილის ბიზნესის შემდეგ ამ ქვეყანაში ალბათ ყველაზე დიდი ბიზნესია, ხო, საქართველოს ბანკთან ერთად. თუ ამ ბიზნესს შეიძლება კონდეს პრეტენზია იმ პრობლემებზე, რადგან ის საუბრობს დღეს. მაშინ პატარა ბიზნესი შედარებით ან უფრო პატარა მცირე ბიზნესი
რამდენად მოწყვლადი შეიძლება იყოს ამ ქვეყანაში მარტივი წარმოსადგენია. ჩვენ ხოლმე ვაპარაკობთ, რომ კერძო სექტორმა უნდა შექმნას სამუშაო ადგილები, რომ კერძო სექტორი უნდა იყოს ძირითადი გენერატორი მომძრავებელი. ეს არ უწყობს ხელს ჩემი ხმარწმენით ამ პროცესების განვითარებას. გიორგი, რა რეკომენდაციები შეიძლება გქონდეს საზოგადოება და ბანკებს მიღმა იმისა, რასაც ბოლო ერთი თვე საკმაოდ ხმამაღლა გაიძახით? გუშინდელი დღიდან გამომდინარე, როგორ გაახლებდით თქვენ ძირითად გზავნილს? დავიწყოთ იქიდან, რომ გუშინ მამუკა ხაზარაძის გამოსვლა პარლამენტში იყო საკმაოდ დამაჯერებელი. და ამ დამაჯერებლობის მთავარი მიზეზი იყო ის, რომ ყველა ჩვენგანს დახურულ შეხვედრებზე იქნებოდა ეს თუ მეგობრებთან თუ სადაც როცა ვსაუბრობთ, ზოგადად ასეთი ინფორმაცია მოგდიოდა, რომ რაღაცები არაფორმალურად წყდებოდა ამ ქვეყანაში, რომ თუ ვინმეს ინტერესში შედიოდა, ან გაგიჯანჯდებდნენ, ან ძალიან მარტივად მოგიგვარებდნენ პრობლემას და ეს ხდება წლების განმავლობაში. ვერ გამოვედით ჩაკეტილი წლიდან, ყველა ხელისუფლების დროს ვიცით რომ თუ ვიღაცის ინტერესშია ყველაფერი ძალიან სწრაფად და კომფორტულად გადაწყდება თუ არა და შეიძლება ძალიან გაიწელოს. შესაბამისად ჩვენ ყველას გვსმენოდა ასეთ შემთხვევების შესახებ, ამიტომ ეს ეჭვი კიდევ ერთხელ გაგვიმყარდა და კიდევ უფრო დავწმუნდით იმაში რომ ნამდვილად ხდება ესეთი რაღაცები და არავინ არ მოიტყუოს თავი მათ შორის ქართულ ოცნებაში რომ ვინმე რამე არ იცის და ვინმე რამეს ვერ ხვდება. ყველა ძალიან კარგად ხვდება ყველაფერს და მათ შორის აღმრჩეველი რომელიც არის მათი მთავარი სამიზნე, ალბათ თუ რა და როგორ ლაგდება და ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა ხა იქ ვეცდებით ხაზარაძის გაშავებას რაღაცა პასკვილებით თუ დავიწყებთ იმაზე დავას რომ შინაგან საქმეთა სამინისტრი წერილს როგორ მიწერდა მუქარს პირადად ეყო და თუ რამეაო ანუ პირადად რო უთხრას დასაშვებია რა დოკუმენტს არ დატოვებთ. ანუ ამაზე ვკამათობთ ახლა რომ ნამდვილად არსებობს დოკუმენტი, თორე რაღაც მომენტი რომ შეიძლებოდა ვიღაცას ბიზნეს თუ ვიღაცას ეთქვა მამუკა ხაზარაძისთვის რომ ეს ან კარგად იქნება ან ცუდად, ამას ჩვეულებრივად უშვებს საზოგადოება და ეს არის ჩემი აზრით ყველაზე მთავარი პრობლემა რომ ეს რაღაცა მისაღები გახდა თითქოს. მივეჩვეთ რომ ნებისმიერი ხელისუფლება არაფორმალური თუ ფორმალური რაღაცებს ალაგებს კულუარებში და ეს ჩვენ ნუ ასეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ რა ვქნათ ნუ აი ვეგუებით. აი ამას არ უნდა შევეგუოთ და ჩვენი მთავარი მიზანი მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაცია ჩვენ არ ვართ ჩასაფრებულები ნამდვილად ამ ქვეყნის მტრები და არა რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური ძალის მტრები. ჩვენ ვამბობთ რომ ასე გაგრძელება ნამდვილად არ შეიძლება და ის ინსტიტუტები რაზეც ისაუბრეს მეგობრებმა თუ არ შევინარჩუნეთ ცალკეულ პირებზე დამოკიდებული სახელმწიფო ზუსტად ვერ გავქაჩავთ. არ ვივარგებთ და ეს უნდა გამოვასწოროთ პირველ რიგში, იმიტომ რომ ერთი ადამიანის საუკეთესო ვერასდროს ვერ იქნება და მას სჭირდება აუცილებლად დაბალანსება ინსტიტუტების მხრიდან. მადლობა გიორგი. არაავტორიზებული პირები როგორ იმას აძლევთ ტრაქტორის ქართულად როგორ ითარგმნება ანუ სახელმწიფოს მიტაცება არის ხო არაავტორიზებული პირების სახელმწიფო ინსტიტუტებზე დაპატრონება და კონტროლის განხორციელება. აქ სავარაუდოდ ახალი ტერმინი ყარაჩემოა ჩვენს ლექსიკა ფრაზეოლოგიაში დიახ ეს ამით არავინ არ ხარობს მე მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა ჩვენ სტუმრებს რომელმაც მათი დილა კი არის თუ საქმიანი მაგრამ დღეს საქმიანი დილის სტუდიაში დაიწყეს სულხან სალაძე საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე გიორგი კაპულაძე საზოგადოება და ბანკების გამგეობის თავმჯდომარე და გიორგი ონიანი საერთაშორისო გამჭირვალო და საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე მცირედი რეკლამა და სულ მალე მაია სიდამონიძე თავის სტუმართან ერთად გაგრძელებს საქმიან დილას. რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში და ჩემთვის ძალიან მძიმე თემაზე უნდა ვისაუბროთ. მძიმე იმიტომ რომ ჩემ შეუულებამდე ნახევარი წელი მაინც არის დარჩენილი და კიდევ ერთი შეხსენების წინაშე აღმოჩნდები. ახლა ჩვენი შემდეგი რუბრიკის და თემის გამო ვინც უფრო მოქნილი გრაფიკით გეგმავთ შეუულებას, მაშინ მაია სიდამონიძეს და მის სტუმარს აუცილებლად უნდა მოусმინოთ განსაკუთრებით კითხვაზე, სად ვიმოგზაუროთ 2019 წელს, პასუხის მაძიებლობა უნდა გვიყუროთ გადაცემის დასრულებამდე. ნატალია დვალს საგზური ინტერკო ტრაվել გრუპის გენერალური მენეჯერს მასპინძლობს დღეს პროტრეულ ჯორჯის მართველი პარტნიორი მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა ანა წარდგენისთვის. 2019 წელი დაწუნებული ვარ ძალიან ასე ვთქვათ პოპულარული იქნება ასევე გამყანი ტურიზმის კუთხით საქართველოში, არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში ვიცით რომ რეალურად ერთ-ერთი პოპულარული მიმართულებები არის თურქეთი, ეგვიპტე და ფაქტურად ტოპ ასე ვთქვათ პირველ მეორე ადგილს იკავებს, თუმცა მსოფლიოშიც იგივე ტენდენციაა და ამას წინათ გამოქვეყნდა კიდევაც ამასთან დაკავშირებით რაღაც გარკვეული კვლევა
და ასე ვთქვათ სტატისტიკა. თქვენი სტატისტიკა როგორ არის კონკრეტულად და რას ფიქრობთ, რა ტენდენციები იქნება გამყვან ტურიზმში? მადლობა კითხვისთვის. რა თქმა უნდა, ეგვიპტე ერთ-ერთი წამყვანი მიმართულებაა ტურიზმი, უკვე ტურიზმში დაახლოებით უკვე 150-200 წელია. ეს ახალი არ არის და რა თქმა უნდა 2019 წელშიც ეს ტენდენცია გრძელდება, როგორც მსოფლიოში, ასევე საქართველოში და ის კვლავ რჩება ერთ-ერთ წამყვან მიმართულებად დასვენების თვალსაზრისით. რატომ ფიქრობთ, რა არის ანუ ძირითადი მიზეზი, რომ ერთ-ერთი პოპულარული მიმართულება არის სწორედ ეგვიპტე? ეგვიპტეზე თუ ვისაუბრებთ, ძალიან დიდხანს შეიძლება საუბარი, მაგრამ თუ რაღაც ჩავაჯენთ რამდენიმე საკითხში, შეიძლება ეს იყოს მისი უნიკალური კლიმატი, რომელიც მთელი წლის განმავლობაში აძლევს საშუალებას ადამიანს, რომ კომფორტულად იგრძნოს თავი და ზამთრის პერიოდშიც კი ზაფხულში იმოგზაუროს. მისი ისტორიული ძეგლები, მოგახსენებათ, შვიცაუცრებათაგან ერთ-ერთი ერთადერთი შემორჩენილი პირამიდები ზუსტად ეგვიპტეში იმყოფება. ასევე მისი ინფრასტრუქტურა, რომელიც შესანიშნავად არის აწყობილი უკვე მრავალი წელია, მასპინძლობს სტუმრებს უამრავი ქვეყნიდან და ყველაფერი და რა თქმა უნდა პირდაპირ რეისები, რომლებიც მათ შორის საქართველოსთან უკვე მრავალი წელი არსებობს და კომფორტულად შეგვიძლია ვიმგზავროთ პირდაპირ. რა სიტუაცია ამწუთას ფასების კუთხით, იმიტომ რომ რეალურად ადრე თუ იგივე თურქეთზე ვამბობდით, რომ არის ხალ მისაწვდომი და იაფი და აი ბათუმში წასვლას თურქეთში უფრო იაფი ჯდება, ანუ ნახეთ, რომ რეალურად წლიდან წლამდე ეს მიმართულება ძალიან გაძვირდა ქართული მოხმარებლისთვისაც მათ შორის. რა სიტუაცია იგივე ეგვიპტეში, რამდენად ხალ მისაწვდომია იქ მოგზაურობა? როგორც იცით, ეგვიპტეში ზოგადად იქ იმდენად მრავალფეროვანია ინფრასტრუქტურა და შეთავაზებები, რომ საშუალებას იძლევა როგორც შედარებით დაბალ ბიუჯეტი, ასევე საშუალო და ასევე რა თქმა უნდა ძვირად ღირებული დასვენებისათვის იძლევა საშუალებას. შესაბამისად, ფასები არის სამივე სეგმენტის მომხმარებლისათვის, ასე როგორც საქართველოში, ასევე უცხოეთში. და რა ტიპის ტურისტულ პროდუქტებზე მაგალითად მოთხოვნა მე თუ მივდივარ ეგვიპტეში, რისი თანხმა შემიძლია თუ მარტო მხოლოდ ზღვაზე შემიძლია დასვენება? რა თქმა უნდა, არა და არა, ამაზე ხაზგასმით ვიწყwi უარს, იმიტომ რომ ეგვიპტე იმდენად ამოუწურავი არის, პირადად მე იქ დავდივარ უკვე 20 წელია და მათ შორის 4 წელი ნაცხოვრები ვარ. როგორც ზღვა არის, მათ შორის არა მარტო პლაჟზე, სანაპიროზე წამოწოლა და გარუჯვის მიმართულებით, არამედ იქ შეიძლება დაივინგი, ჩაყვინთვა, უბრალოდ სნორკლინგი, ეგრეთ წოდებული ნიღბით არაჩვეულებრივი ულამაზესი ზღვა აქვს და ზღვის სამყარო აქვს მათ. შეიძლება ისტორიული ძეგლების დათვალიერება კრუიზში, ნილოსის კრუიზში წასვლა მაგალითად და უამრავი სხვადასხვა აქტივობით შეიძლება მოკლედ თავის დაკავება და ძალიან სარგებლიანად დროის გატარება ეგვიპტეში. ვინც ახლა მაგალითად აი ამ თვეების განმავლობაში გეგმავს იქ წასვლას, ზამთრის განმავლობაში არ ვიცი რამდენად კლიმატი არის ისეთი, რომ რეალურად არ იყოს ქარიანი, ვიცი რომ არის გარკვეული ასე ვთქვათ კურორტები, რომელიც რეკომენდირებულია კონკრეტულად ამ პერიოდის განმავლობაში. თქვენ რომელ კურორტებს უფრო დაასახელებდით, რას ვრჩევდით მაყურებლებს? გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოსთან თბილისთან პირდაპირ რეისები ამ ეტაპზე არის შარმ-ელ-შეიხის და ხურგადის მიმართულებით. შესაბამისად ეს კურორტები მთელი წლის განმავლობაში კომფორტული და კარგია. არის ესეთი გავრცელებული ბილიef როგორ იქნება რწმენა, რომ სიტყვაზე მაგალითად ზაფხულში ძალიან ცხელა და ეგვიპტეში უირა წამიყვანს ვერ დავისვენებ. თუმცა ეს ასე არ არის, იმიტომ რომ თუნდაც სინაისის ნახევარკუნძული თუ კი უდაბნოდან ცხელი ჰაერი მოდის და ის ახურებს, შესაბამისად ზღვიდან მონაბერი ესეთი სასიამოვნო ნიავი ამ ყველაფერს აბალანსებს და ძალიან სასიამოვნო კლიმატი იქნება. თქვენი სტატისტიკიდან გამომდინარე, რეალურად ქართველები რამდენად ხშირად მოგზაურობენ, რომელი პერიოდში უფრო მაგალითად ზაფხულში თუ უფრო ზამთარში რჩევენ ამ მიმართულებას? ზოგადად როგორც საერთაშორისო ტურიზმში, ასევე ქართულშიც, მათ შორის გამყვანში, პიკური პერიოდი არის, რა თქმა უნდა, ზაფხული და საახალწლო პერიოდი, თუმცა როდესაც არის სასკოლო დასვენების დღეები, თუ კი ადამიანები ქორწინდებიან, მიდიან თაფლობის თვეში, სხვადასხვა დატვირთვის მქონე, მაგრამ ძირითადად უფრო რა თქმა უნდა ზაფხული არის და როგორც თქვი, ახალი წლის პერიოდია. და რა ტიპის ტურისტები გვხვდებიან ხოლმე იქ, ანუ ხშირად არის ხოლმე როცა მოგზაურობთ ეს ადგილებში, მაგალითად იგივე ეგვიპტეში გამიგე რომ ძალიან ბევრი რუსები არიან კონკრეტულად, ან თუ არის იგივე სიტუაცია ამჯერად, იმიტომ რომ პრინციპში ქართველები ხშირად მოგზაურობენ იქ, მაგრამ ამას წინათ დაიდო მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის სტატისტიკის მიხედვითაც, რომ ერთ-ერთი ყველაზე მონახულებადი მიმართულება არის მსოფლიოს სხვა წერტილებიდანაც. დიახ, რა თქმა უნდა, ვეთანხმები სრულიად, თუმცა არ ვეთანხმები პირველ ნაწილს, რომელიც რუსეთის მოქალაქეებს ეხება. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მრავალრიცხოვანი ერია და ისინი ბევრს მოგზაურობენ მსოფლიოში, თუმცა ბოლო რამდენიმე წელია ისინი ეგვიპტეში დიდად არ ჩანან, იმიტომ რომ პოლიტიკური მოტივებით მათ შორის საჰაერო მიმოსვლა არ არის და შესაბამისად რუს ტურისტებს თუ კი ჩასვლა უნდათ ეგვიპტეში, ისინი მესამე ქვეყნის გავლით ჩადიან, შესაბამისად ეს მოქმედებს მათ ნაკადზე. რაც შეეხება ვინც ჩადის ეგვიპტეში, ჩადიან ტრადიციულად ბრიტანელები, ჩადიან გერმანელები, ჩადიან იტალიელები
დანიელები, შვეიცარიელები, ჰოლანდიელები, რა თქმა უნდა, ჩადიან ახლოაღმოსავლეთიდან მეზობელი ქვეყნებიდან, მათ შორის იორდანია, ლიბანი და რა თქმა უნდა, ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან, როგორც არის ასომხეთი, აზერბაიჯანი, უკრაინა, ბელორუსი და ასე შემდეგ. და დაახლოებით ღირებულება მაგალითად ტურისტული პაკეტის, რომელიც შეიძლება იყოს საშუალო დონის სასტუმროში სამჯერადი კვებით და ჩატარული რეისებით, რა შეიძლება იყოს დაახლოებით საფასო. ესე იგი, პაკეტის სრული, რომელიც მოიცავს ორმხრივავე ბილეთს, სამოგზაურო დაზღვევას, ეგრეთ წოდებულ აეროპორტის ტრანსფერებს და სამჯერად კვებას სასტუმროში თავისი სასმელებიანად, 5 ვარსკვლავიან საშუალო კატეგორიის სასტუმროში, სადღაც აი დაახლოებით 1800 ლარი დაიწყება ადამიანზე. კი ბატონო. დიდი მადლობა საინტერესო ინფორმაციისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ ბევრისთვის ამშვენელი ინფორმაცია ვინც ახლა გეგმავს გამგზავრებას და დასვენებას. მადლობა მაიკო მიმოხილვისათვის. ნატალია დვალს საგზურ ინტერკო travel group-ის გენერალური მენეჯერის მასპინძლობით საქმიანი დილის ბოლო ბლოგში. ამით ჩვენს მაყურებელს უდეთ დავემშვიდობოთ. ბედნიერად წარმატებულ დღეს ვსურვოთ და რა თქმა უნდა დაგიტოვოთ ამბავი, რომ ბექაპაციკათის საქმის კურსის ეთერებს უნდა უყუროთ დღის განმავლობაში. ბიზნესი და ეკონომიკის მნიშვნელოვან სიახლეებს კი მუდმივად განახლებულ რეჟიმში BMG-ს მკითხველი აუცილებლად მიიღებს. მე ბედნიერ დღეს გისურვებთ და ხვამდე გემშვიდობებით დროებით.